Აი, გამარჯობა ყველას, ჯანმრთელ მხნე და შემოსავლიან დღეს უსურვებ სრულიად საქართველოს. მე გიორგი საკაძე ვარ, ეს TV პირველზე მაუწყებელი ბიზნეს მედია საქართველოს საქმიანი დილა. ამასობაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი დაითვალეს, რომელიც მუდმივ ფორმაში ამყოფებს. ნუ ზოგჯერ ახტუნებს, ზოგჯერ მეორე უკიდურესობა ზედმეტ მადაზე მოყავს ქართული ეკონომიკა. დიახ. ინფლაციაზე გესაუბრებით, რომელიც აპრილში წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონემ საქართველოში 2.2%, ხოლო წლიური ინფლაციის დონემ 2.9% შეადგინა. ასეა. ინფლაცია კი მოდის ნელ-ნელა დაგეგმილ ფორმაში, მაგრამ ეს ეტყობა არ შველის ჩვენს საერთო ფორმებს, გარშემოწერილობებსაც და ფიგურასაც, ამის პირდაპირი და გადატანითი მნიშვნელობით ჩემსაც გარანტირებულად აშველის, ამას მე გიდასტურებ. ხო და ხალხის რჩეულებმა, ანუ ამომრჩევლების რჩეულებმა ერთმანეთზე მიყოლებით უძვირფასესი განცხადებები აკეთეს BMG-ს ეთერში. მოусმინოთ ბოლო დროის და აი 1 მაისის გამორჩეულ გმირს, რომელმაც იდეაში სრულად ჩაანაცვლა ყველა და ნებისმიერი სოციალისტური საპირველო მაისო დღესასწაულები და ამაყად გადაიბარა ანტინიკოტინური კამპანიის გარდამავალი დროშა. ამბობენ იმ ახალი მანქანებისა არ იყოს, ის დროშაც წითელი არ არის. ლურჯიაო. თამბაქოს მოწევის აკრძალვის შემდეგ გუგული მაღრაძის ახალი საკანონმდებლო ინიციატივა შოკოლადის მოყვარულებსაც შეეხება, აღმოჩნდა რომ უმრავლესობის დეპუტატი ჭარბწონიანობის დონის შემცირებასთან დაკავშირებით საკანონმდებლო რეგულაციების მომხრეა. უნდა დავიწყოთ და შეიძლება სიამოვნებით ჩავერთვები ამ რეგულაციებში ობესიტის, ესე იგი ჭარბი წონის წინააღმდეგ რა უნდა გაკეთდეს. ეს არის ახლა მთელ მსოფლიოში ძალიან აქტუალური და ჩვენთანაც აქტუალურია. სხვათაშორის აი სკოლის მოსწავლეებში უკვე ჭარბი წონა არსებობს. მე არ მინდა ახლა დავაშინო მოსახლეობის ის ნაწილი, რომელიც, მაგრამ რაღაცა რეგულაციები არის საჭირო, იმიტომ რომ ეს იწვევს შემდეგ და შემდეგ გამოუსწორებელ ზიანს ადამიანის ჯანმრთელობისთვის. თან ქალების ნარატივი და ქალბატონი გუგული ისე გუგულებდნენ ამ ეთერში, ძალიან ნაყვარება არიან ერთმანეთთან, მაგრამ გუშინ ფინანსური სტრუქტურების ჭარბწონიანობაზე ტოლი და სწორი თავის კოლეგას ჩემთვის მართლაც იშვიათად გამორჩეულმა რესპონდენტმა პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის თავმჯდომარემ რომან კაკულიამაც არ დაუდო ტოლი. ბანკისტორად იმიტომ არსებობს, რომ დიეტაზე გადაყვანის აუცილებლობა, როცა არსებობს ბანკის, მან ეს უნდა გააკეთო და ჩემს ეს დაბას ემსახურება. ეს და მე იმედი მაქვს, რომ ეს საკმაოდ ნოყიერი დიეტა იქნება მაინც მათთვის. ხო, დიეტა. აი ხათი, პარლამენტისგან ველი ახალ რეგულაციებს, ან მაგალითად პირდაპირ მოწოდებებს, თან ამ თემებში განსაკუთრებულად გაწაფული რამდენიმე სპიკერი ყავთ და იმედია, აი მარხვის პერიოდში რაიმე სპეციალურ რეგულაციებს დაუწესებენ და მოუფიქრებენ ქართულ ბიზნესს. მარხვის პერიოდში, რომელიც მაქსიმალურად შეუწყობს ხელს, რაც შეიძლება ზომიერად მიიღონ საკვები და ამით ერთგვარ ალეგორიულ, როგორც ბატონი რომანი ბრძანებდა, ალეგორიულ დიეტაზე დასხდნენ, როგორც ამას ჭარბწონიან კომერციულ ბანკებს უთვლით, ან მარხვისთვის დამახასიათებელ კიდევ ერთი, ალბათ უმთავრესი, რომ გაგებით და რაც თავარია სწორი ფიქრით მოვიკიდოთ ყველა შეზღუდვას, რასაც გვიწესებს და მომავალში გარდულად დაგვიწესებს მთავრობა. მე მოუწოდებ მოქალაქეებს და ვთხოვ ასევე, რომ გაგებით მოვეკიდონ ამ კანონს, გაგებით მოვეკიდოთ განსაკუთრებით იმ ბიზნეს სუბიექტებს, რომლებსაც ასევე ესახებათ და რა თქმა უნდა მოუწოდებ შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ ეფექტურად განახორციელოს ამ კანონზე ზემოქმედება და კონტროლი. ბატონ გიორგი დასტური. თქვენ კიდევ ვერ წარმოიდგენთ როგორი გაგებით ვეკიდებით ყველაფერს. და საერთოდ მე მგონი ისეთი გონგებიანები გავხდით, რომ ამის ჩვენ აღვადგინოთ წონასწორობა, რომელიც სრულად მორღვეულია ქართულ ეკონომიკაში. აი რაც გულისხმობ მოგახსენებთ, ამას წინათ ინტერნეტში წავაწყდი გიორგი ჩუგოშვილის ვარსდები. ის გახდათ საინტერესო ანალიტიკას, რომელიც მან სტატისტიკის ეროვნული სამსახურის 2016 წლის მონაცემების მიხედვით დათვალა. და ნახეთ რა მივიღეთ. საქართველოს მოსახლეობა 2016 წლისთვის, აი აგერ სრულად არის გამოსახული, 3.718.200 ადამიანს შეადგენს, საიდანაც 53.7 არის სამუშაო ძალა, ანუ თითქმის 2 მილიონი, 47.4
როგორც სტატისტიკის დეპარტამენტი გვეუბნება, არის დასაქმებული, 20% არის დაქირავებული, აი 13% კი არის კერძო სექტორში. ანუ 13% ქმნის მთელი ეკონომიკის 90%-ზე მეტს. 13% იხდის 887,300 ადამიანის პენსიებს. 13% არჩენს 262,000, რამდენი გამოუვიდა გიორგის, 210 საჯარო მოხელეს. 13% 2016 წლის მონაცემებით ასწავლის 564,700 სკოლის მოსწავლეს. 13% ასწავლის 140,300 სტუდენტს. 13% ინახავს 37,000 რეგულარულ ჯარისკაცს და 40,000 შინაგან საქმეთა სამინისტროს სტრუქტურებში დასაქმებულს. ეს 13% ყიდულობს თავდაცვით ტექნიკას და ეს 13% პარავს საყოველთაო ჯანდაცვას და სხვათა შორის მართავს კონცერტებსაც. ეს 13% აშენებს გზებს და ინფრასტრუქტურას და ეს 13% აფინანსებს ყველაფერს. მაგრამ რას ვიღებთ რეალობაში? აქეთ 13%-ია, 87% წვეთს ყველაფერს. და ის წვეთს, რომ ეს არასაკმარისია და 13%-ს მეტი მოეთხოვება. კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველა მონაცემის წყარო არის საქსტატი და ეს მონაცემები არის 2016 წლის და არ ამგონია გიორგის თქმის არ იყოს, ეს თქვათ სამართლიანი იყოს. და კიდევ ერთი მორალი, ქართული ეკონომიკის და მეტადრე უფრო 2016 წლის სტატისტიკის ეს ანალიზი სრულად ანგრევს პარადიგმას, ანგნებავთ მითს 13-ის თარსი რიცხვის შესახებ. ცხადია, ამოცემულობით ეს სვლადია, მაგრამ ერთმანეთს დაგვიფაროს, რომ ეს რიცხვი არ გაიზარდოს და საკმაოდ მოცულობითაც. უთანასწორობაზე კიდევ დათვალეს და აგერ ზე საინტერესოც საქართველოში ჯინის კოეფიციენტი, ძალიან უყვართ ზოგიერთ ეკონომისტებს, რომელიც მოსახლეობის შემოსავლებს შორის უთანასწორობას ზომავს 40 პუნქტია, მასში ციფრი 0 აღნიშნავს ყველაზე თანასწორს, 1 ან 100 კი უთანასწოროს ნიშნავს შესაბამისად. სტატისტიკის სამსახურის მონაცემებით 2015 წელთან შედარებით ნიშნული 0.1%-ით გაიზარდა, რაც ნიშნავს, რომ სოციალური უთანასწორობა საქართველოში არის გაზრდილი. ამ მონაცემების წყარო გახლავთ მსოფლიო ბანკი, რომელიც და ის ამბობს, რომ საქართველოში ჯინის ინდექსი 36.5%-ს შეადგენს. და ბანკი აპრილის მიმოხილვაში აღნიშნავს, რომ საქართველოში უთანასწორობა შემცირდა, თუმცა მცირედით. რო გადავავლოთ თვალი მსოფლიო ბანკის მონაცემებით 2016 წელს ჯინის კოეფიციენტი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში შემდეგი გახდათ. უკრაინაში ჯინის კოეფიციენტი აგერ 25 არის, მოლდოვაში 26.3, ყირგიზეთში 26.8, ყაზახეთი თითქმის 27, ბელორუსი 27, სომხეთი 32.9, რუსეთი 37.7, ფილიპინები 40.1 და ჩილე 47.7. ბრაზილიაში ჯინის კოეფიციენტი განისაზღვრა არც მეტი, არც ნაკლები 51.3-ით. ბევრით ან ცოტა ფულით, მაგრამ მე მაინც გისურვებთ, რომ ეს იყოს ბევრი. და საერთოდ მინდა რომ ყველანი მაქსიმალურად შემოსავლიანები და შესაბამისად მხარჯველებიც იყვნენ. აი ეს მეორე ნამდვილად არ გვიჭირს ქართველებს, მთავარია პირველი მოვაგვაროთ. ევროპის დღის აღნიშვნა კი 5 მაისს შეგვიძლია ყველას ერთად. ერთი დღით თბილისის რიყის პარკი ევროსოფლად გადაიქცევა და მთელი დღის განმავლობაში ინფორმაციული და გასართობი აქტივობებით ფაქტიურად ევროკავშირში იმოგზაურებთ. ღონისძიებაზე მონაწილეობენ ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები, ევროკავშირის პროგრამები, რომლებიც იმ აქტივობებს წარმოგიდგენენ, რასაც საქართველოში ახორციელებენ და შესაძლებლობებს, რომლებსაც ისინი ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს თავაზობენ. როგორც ორგანიზატორები ანონსებენ, ევროპის დღის ღონისძიება დატვირთული იქნება მუსიკალური ნომრებით, საოჯახო გასართობი თამაშებით, ქართული და ევროპული ზღაპრების თეატრალური წარმოდგენებით. კვების განყოფილებაში შესაძლებელი იქნება შეიზრდოთ ევროპის გემოც, რადგან იქ ევროპული და ქართული სამზარეულოც გელოდებათ.
ღონისძიების კულმინაცია მაინც კონცერტია, რომელიც ნინო ქათამაძის და ჯგუფი ინსაიტის, ასევე გერმანული ვოისის გამარჯვებულის ნათია თოდუას და მისი ბენდის მონაწილეობით შედგება. ევროპის დღე ევროკავშირის წარმომადგენლობის საქართველოში და თბილისის მერიის საერთო ინიციატივა გახლავთ და ხორციელდება ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების საელჩოებთან და ევროკავშირის პროგრამებთან პარტნიორებთან თანამშრომლობით. ევროპის დღე 2018 ჩვენი მრავალფეროვანი ევროპა 5 მაისი თბილისი რიყის პარკი 12-დან 17 საათამდე გიწევთ ევროკავშირის წევრი ქვეყნების სანახავად კულტურული წარმოდგენები თამაშები და პრიზები მრავალფეროვანი გასართობი პროგრამა მთელი ოჯახისთვის 17 საათიდან 19 საათამდე შეჯიბრი ქუჩის კალათბურთში 19 საათზე გალა კონცერტი ნათია თოდუა ნინო ქათამაძე და ჯგუფი ინსაიტი ევროპის დღე 2018 ევროპა რიყეზე და მურადათვი კი ბორჯომში. ეს კადრები ბორჯომ ხარაგაულის ეროვნული პარკიდან არის, სადაც ზამთრის ძილიდან გამოღვიძებული ადგილობრივი მურადათვი ფოტო ხაფანგმა დააფიქსირა. ახლა ჯერ ოფიციალური სახელი არ შეგვირჩევია, მაგრამ რატომღაც მოცეკვავე დაარქვეს. მოცეკვავე მურას ზედმეტსახელი სოციალურ ქსელში მაინც უკვე მოცეკვავე დაიმსახურა. აი დათვებიც კი ესეთი ნიჭიერი ყავს ამ ქვეყანაში. და ჩვენი ჯანმრთელობისთვის მნიშვნელოვანი არის რეალურად ყველა პლატფორმა, რომელიც სიმწვანის განვითარებას უწყობს ხელს და მათ შორის არა, მე მგონი მართლაც ეკავს. ან რაღაცა მაუგლის რემიქსია, რაღაცა ახალი. ჩვენი შვილები ძალიან იხალისებენ ამ ვიდეოზე და ამიტომ ყველა მანახეთ და ოღონდ შეეცადეთ სახში არ გაიმეოროთ მამებმა და ბაბუებმა. რა იცი რა ხდება. ბორჯომს ეწვიეთ და იქ რამდენიც გინდა ასე თქვა. მიბაძეთ ჩვენს მურადათვს. სიმწვანეზე ვსაუბრობდი და იმ პლატფორმაზე, რომელიც მათ შორის გუშინ ჩვენმა მეგობრებმა, პარტნიორებმა და ჩვენ ძალიან მხარს უჭერთ ყველა პროექტს, რომელსაც ტრიპექსის გუნდი აკეთებს. გასთავარია მწვანეა ინოვაციური დატვირთვით და ინოვაციური გათვლებით ის ახალი კრიპტოვალუტა, რაც ტრიპექსის ქართულმა გუნდმა შექმნა, ოქსინი, როგორც გუშინ გითხარით, ზუსტად აი ესე ქვია მწვანე ვალუტას, რომელიც ფინანსურ სარგებელთან ერთად მომხმარებელს საშუალებას მისცემს იზრუნოს გარემოზე. თქვენ ახლა ნახავთ ვიდეოს, რომელიც უკვე Forbes-მაც ატვირთა ოქსინთან დაკავშირებით. ეს არის მწვანე ვალუტა ოქსინი ვალუტა არის მწვანე შეფერილობის, რომელიც კომერციული დატვირთვის და ხეების დარგვის ტრიპექსეული კონცეფციით შემოსწრული თანხა მთლიანად გადამისამართება მწვანე ორგანიზაციებში. მათ ყავთ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ადამიანი ჩართული ბორდზე, ოქსინის ბორდზე, რომელიც რეალურად პოპულარიზაციას უწევენ ოქსინს და რეალობა აქ არის ის, რომ ყველა მსურველ შეიძლება დარგოს ხე საკუთარი ანახლობლის სახელზე და თქვენ მიიღებთ როგორც ოქსინ ტოკენს, ასევე თქვენ სახელზე დარგული ხის ფოტოს და გეოგრაფიული ლოკაციის კოორდინატებს. ყველა დარგულ ხეს აქვს სპეციალური მიკროჩიპი, საკანები, რომლის მეშვეობითაც შესაძლებელია ხის ზრდის პროცესის თვალყურის დევნება. ახალი მწვანე კრიპტოვალუტის შეძენა 3 თვის მანძილზე ვებგვერდიდან იქნება შესაძლებელი. სექტემბრიდან კი ოქსინის ტოკენის მფლობელებს ოქსინ კრიპტოვალუტის განაღდება უკვე გაზრდილ ფასად შეეძლებათ. ოქსინის ღირებულების და სწორედ Ox Foundation-ის ქოლგის ქვეშ შექმნილი პროექტები განაპირობებენ, როგორიც არის ლოიალურობის პროგრამა ბიზნესისთვის ჭკვიანი ტოკენის სახით, კარბონ კრედიტი ტრეიდინგის მარკეტპლეისი, დეცენტრალიზებული ვებ ჰოსტინგი და ბლოკჩეინ საგადახდო უკაცრავად ინფრასტრუქტურა მწვანე სტარტაპებისთვის. იმისთვის, რომ მიიღოთ ოქსინი თქვენს ანგარიში, ამისთვის საჭიროა შეხვიდეთ აი ამ ვებგვერდზე oxin.io და ინვესტირება მოახდინოთ ოქსინ ტოკენში. ოქსინი როგორც გარემოს დაცვითი კრიპტოვალუტა ყოველ შეძენილ 200 ოქსინზე თქვენ სახელზე ხეს დარგავს. ოქსინი მწვანე კრიპტოვალუტა ტრიპექსის დამაარსებლებმა ბაჩო ხაჩიძემ და ლაშა კვანტალიანმა თავიანთ ამერიკელ პარტნიორებთან ერთად როგორც გუშინ მოგახსენეთ ნიუ-იორკში დაარსეს, დღეს ისინი საზოგადოებას მოუწოდებენ, რომ ოქსინის განვითარებაში შეიტანონ წვლილი და აგერ ბაჩოც მაგას ამბობს, რომ გახდნენ ოქსინ სოციუმის წევრები, იზრუნონ გარემოზე და ჩაერთონ სხვადასხვა მწვანე პროექტის განვითარებაში. Ox Foundation-ის ქოლგის ქვეშ შექმნილი ოქსინის კრიპტოვალუტის ერთ-ერთი მთავარი
თავისებურება, რაც განასხვავებს, რომ ნებისმიერი გადარიცხვიდან 0.5%-ის გადახდის საკომისიო ნაცვლად ბანკის ან საფინანსო ინსტიტუტის კრიპტომაინერისა პირდაპირ გარემოს დაცვის პროექტებში მიემართება. და ან მოკლედ როგორც ტრიპექსის Facebook გვერდზე გავრცელებულ ერთ-ერთ ვიდეო რგოლშია აღნიშნული, ყოველწლიურად მილიონობით ხე-ტყეით შეხება და ჰაერის დაბინძურების გამო დაახლოებით 5 მილიონი ადამიანი იღუპება. სწორედ ამიტომ გახდა საჭირო პრობლემის გადაჭრა. სწორედ უკიდურესი ხერხებით და ტრიპექსის ინოვაციური პლატფორმის მეშვეობით მომხმარებელს შეიძლება იზრუნოს პლანეტაზე ხეების დარგვა ბორჯომში, აჯამეთში, ეს საქართველოს რაც შეეხება, თუმცა გამომდინარე იქიდან რომ ოქსინი და ტრიპექსის გუნდი გლობანზე გადის, საუბარია ასევე ლუშოტოში, ტანზანიაზე, კალიფორნიაში, ტიერა-დელ-ფუეგოში, არგენტინა და კენიის მთაზე განთავსებულ დაცულ ტერიტორიებზე თუ ნაკრძალებზე იქნება შესაძლებელი. ეს არაჩვეულებრივი ახალგაზრდები, როგორც გითხარით, ჟურნალმა Forbes-მა 100 წლის იუბილეზე ქართულ კომპანიებს შორის დაჯილდოება, რომელიც ჩვენ ზაქარია ფალიაშვილის ოპერისა და ბალეტის თეატრში აღვნიშნეთ, წლის საუკეთესო 5 კომპანიას შორის Forbes Social Impact-ი სწორედ ტრიპექსი დასახელდა და ამიტომ ჩემთვის 100-ჯერ მეტად საამაყოა, რომ მივყვე ყველა იმ წარმატებას, რომელიც ტრიპექსს უკავშირდება. კომპანიას, რომელმაც საქართველოს გარდა მსოფლიოს მასშტაბით 57000-ზე მეტი ხე დარგო და ოქსინს უკვე აქვს რამდენიმე პროექტი, რომელიც მომხმარებელს საშუალებას მისცემს გარემოზე ზრუნვა დღესვე დაიწყოს. თუმცა, მეგობრებო, ამ თემაზეც და ბევრ კიდე სხვაზე ჩვენ იმდენს ვიზრუნებთ დღეს, რომ თავს ნამდვილად არ მოგაწყენთ. მოდი ვნახოთ დღევანდელი გადაცემის სპიკერები და თემები. 4 მაისს დილას საქმიანად იწყებენ მიხეილ კოპლატაძე, ოთარ შარიქაძე, ეფრემ ურუმაშვილი, თათია ჩაფიჩაძის სტუმარი, მარიამ გაბუნია, წიგნის დროს დათო გორგილაძე და ნინია მაჭარაშვილი ნიკოლოზ ალექსიძეს უთმობენ. დილა საქმიანია TV პირველზე. ისეთი სოლო მქონდა, რომ რაღაც მარტო ვიგზენი თავი არ შეიძლება ესე ვთქვათ. დრო ანალაპიაშვილი შემოგვიერთდეს ან მშვიდობის. დილამშვიდობის გიორგი. რაღაც შენს გექნება გამზადებული, რომ გარიდებულ ხარ და მარტო მე რომ ალაპარაკებს ზეზეურად. ჩვენიერი ამბები ვთქვებოდი, ველური ბუნება, სიმწვანე, ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი და რა თქმა უნდა კონკრეტული რიცხვები და ზუსტი ინფორმაცია, რომელიც დარწმუნებული ვარ, ბევრისთვის გახდება სახელმწიფო და არაერთი სადებატო თქვათ გამოსვლებისას მოსაშველიებელი ინფორმაციაც. მაშინ როცა ასეთი რიცხვები უკვე გამზადებულია, საქმიანობის მაყურებელთათვის ფიქრობ საინტერესო ამბები ხდება და შემდეგ ანალიზი. ხო, რაც შეეხება ველურ ბუნებას და სიმწვანეს, ახლა მივამატებ უკვე ისეთ ამბებს, რომელიც უკავშირდება მომავლის ტექნიკას. 2015 წელს მაგალითად მსოფლიოს სხვადასხვა ინდუსტრიებში 10000 თანამშრომელზე დადგენილი იყო, რომ 66 ინდუსტრიული რობოტი მოდიოდა. 2016 წელს ამ მაჩვენებელმა მიაღწია 74-ს. დათვები არც ეკოვან, მაგრამ რობოტებიც ეკოვან კიდეც მღერიან და ზოგჯერ სახსაც ალაგებენ. ამერიკაში და აზიაში 2016-ში მათი რიცხვი უკვე 84 იყო და 63, ხოლო ევროპაში 99-ს მიაღწია ამ პერიოდში. თანამედროვე ტექნოლოგიებმა მილიონობით ადამიანი ჩაანაცვლა სხვადასხვა სამუშაო მიმართულებითაც. წარმოიდგინეთ, ახლა რა მოხდება, თუკი თქვენს ადგილასაც რობოტი იმუშავებს, მაგრამ ჯერ აქამდე მაინც ნომიხვალთ. ახლა კი ქვეყნების ჩამონათვალს გაგაცნობთ, სადაც რობოტების მაჩვენებელი ყველაზე მაღალია და სამუშაო ადგილზე ნელ-ნელა ანაცვლებენ ისინი ცოცხალ ძალას. ნუ საქართველოდან მით უმეტეს დედაქალაქი ან რომელიმე სხვა ქალაქი რომ არ არის, სწორედ ეს არის წინაპირობა იმის, რომ თქვა თქვენ თავზე არ უნდა იფიქროთ. ჯერჯერობით მაინც. სამხრეთ კორეაში რობოტების რაოდენობა 10000 ადამიანზე 631-ია, სინგაპურში 488 ყოველ 10000 ადამიანზე. გერმანიის შემთხვევაში 309 რობოტი მოდის ყოველ 10000 ადამიანზე, იაპონიაში 303, დანიაში 211 და შეერთებულ შტატებში 189. მეშვიდე პოზიციას თუ კი რეიტინგად წარმოვიდგენთ ამ ყველაფერს, იტალია იკავებს 185 რობოტით, ესპანეთი მერვე პოზიციაზეა 160 რობოტით ყოველ 10000 ადამიანზე, კანადის შემთხვევაში 155 რობოტია და საფრანგეთში ყოველ 10000 ადამიანზე მოდის 122 რობოტი. ბუნებაზე მზრუნველებმა, რა თქმა უნდა, მზრუნველობა რა ზოგადად რა თქმა უნდა არნიშნავს, რომ თანამედროვეობას რაიმეთი უნდა ჩამორჩეთ ან გამოვაკლეთ. ეს ფაქტობრივად შეუძლებელია პირდაპირ ვამბობ ბლოკჩეინის ეპოქის არათუ გარიჟაჟი ნამდვილად აღარ არის, მაგრამ დასაწყისში. თუმცა არც ეს არ არის ყველაფერი.
საქართველოს 2021 წელს კულტურული მარშრუტების ევროპულ ფორუმს უმასპინძლებს და იქამდე ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია განახლებულ სტატისტიკას აქვეყნებს. ამასობაში კომუნიკაციების ეროვნული მარეგულირებელი კომისიის განმარტება ინფორმაციაზე, რომლის მიხედვითაც არ ვიცი საიდან, მაგრამ ორანჟმა შესაძლოა სილქნეთი შეიძინოსო. ცეცხლ მაქრების, სახანძრო კარის, სახანძრო კარადებისა და ზოგადად მეტალის ავეჯის მწარმოებელი კომპანია L+ ფართოვდება. აბა თუ მიხვდებით რატომ? ამასობაში BGO საინვესტიციო ჰოლდინგმა და ჯორჯია კაპიტალმა ღვინის მწარმოებელი ქირნძმარაულის მარანის 60%-იანი წილი შეიძინა და ჯორჯია კაპიტალის ინფორმაციით პაკეტი მის მფლობელობაში ირიბად გადადის და გარიგების ღირებულება 7.250.000 დოლარია. თანხის ნაწილის გადახდა ქეშად მოხდა, ნაწილი კი აქციონერების ვალის გამოსყიდვაზე მიემართა. ქირნძმარაულის მარანი ცნობილი ქართული ღვინოების და ალკოჰოლური სასმელების მწარმოებელია, ფლობს 350 ჰექტარ ვენახს კახეთში და ამ გარიგებით ჯორჯია კაპიტალის მფლობელობაში უკვე 436 ჰექტარი ვენახი იქნება. მომდევნო 3 წლის განმავლობაში კი ჯგუფი ამ ფართობის 1000 ჰექტარამდე გაზრდას გეგმავს. ჯორჯია კაპიტალის ჰოლდინგში ასევე შედის ღვინის, ლუდისა და ალკოჰოლური სასმელების მწარმოებელი დისტრიბუტორი თელიანი ველი. კიდევ ანუსე რომ ბევრი იქნებაო, მაგრამ მე ვერ ვილაპარაკებ ყველაფერზე. დროა როცა ანა ჩემეხიდოს გილაუთენია, ანა დარწმუნებული ვარ კიდე ბევრი ამბავი გაქვს მომზადებული ჩვენი ბიზნესის და ეკონომიკის სიახლეების მომლოდინეთათვის სულ რამდენიმე წამში ვართ ეთერში და ძალიან საინტერესო ამბები შემოვინახეთ სხვათა შორის პირველი კოლეჯის ნაწილში. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის ახალი ტერმინალის მშენებლობისათვის რკინაბეტონის სამუშაოების 90% უკვე დასრულებულია. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით სამუშაოები სრულად მაისის ბოლოს მორჩება, რის შემდეგაც უკვე რკინის კონსტრუქციების მონტაჟის სამუშაოები დაიწყება და ამით პირველი ეტაპით განსაზღვრული სამუშაოები დასრულდება. ახალი ტერმინალის დიზაინი ჰოლანდიურ არქიტექტურულ კომპანიას UN Studios ეკუთვნის. აეროპორტის განვითარების ანალიზი კი EFTA-ს კონსალტინგის მიერ არის გაკეთებული, რომელმაც ყველა იმ მომსახურების სტანდარტი განსაზღვრა, რასაც აეროპორტი უნდა აკმაყოფილებდეს. აეროპორტს 6 გასასვლელი ექნება. ახალი ტერმინალის მთლიანი ფართი კი 24,176 კვადრატული მეტრია. განახლებული ტერმინალი 2019 წლის დასაწყისში აეროპორტის სრული რეაბილიტაციის დასრულების შემდეგ გაიხსნება. საქართველოს 2021 წელს კულტურული მარშრუტების ევროპულ ფორუმს უმასპინძლებს. პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა მთავრობის ხდომაზე განაცხადა, რომ ეს გადაწყვეტილება ლუქსემბურგში ევროპის საბჭოს კულტურული მარშრუტების გაფართოების წილობრივი შეთანხმების ეგრეთ წოდებული EP-ის მმართველი საბჭოს შეხვედრაზე მიიღეს. 32 წევრი ქვეყანა დაესწრება ფორუმს. ეს იქნება 300-მდე მოწვეული სტუმარი. ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ჩვენი ქვეყნის წარმოჩენისთვის, მისი მემკვიდრეობის გაცნობისა და ფორუმში მონაწილე ქვეყნებთან კულტურის სფეროში თანამშრომლობის გაღრმავებისთვის ეს ფორუმი, რა თქმა უნდა, გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ EPA-ის ბიურო გეგმავს ახალი ინიციატივის ქვეყნებში კულტურული მარშრუტების რუკების შემუშავებას. აპრილში ტურისტების რაოდენობა კი 24.9%-ით, საერთაშორისო მოგზაურების რაოდენობა კი 16.8%-ით გაიზარდა. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ანგარიშის მიხედვით გაზრდილია როგორც საერთაშორისო მოგზაურების, ასევე ტურისტების რაოდენობაც. გიორგი ჩოგოვაძემ განმარტა, რომ დაახლოებით 17%-ია მატება საერთაშორისო მოგზაურების მიმართულებით და უკვე 25%-იანი მატება არის იმ ტურისტების მიმართულებით, რომლებიც 24 საათით და მეტით ჩერდებიან ქვეყანაში. რაც შეეხება შემოსავლებს, ისევ ჩოგოვაძის ინფორმაციით 2018 წელს საერთაშორისო ტურიზმი და შემოსავლები პირველად გადააჭარბებს $3 მილიარდ.
კონკრეტულად რიცხვებს რომ მივყვეთ, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ანგარიშის მიხედვითვე აპრილში საქართველოს 596,703 საერთაშორისო მოგზაური სტუმრობდა, რაც 85,960-ით მეტია წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით. ზრდის მაჩვენებელი პროცენტულად კი 16.8%-ია. აპრილში უცხოელი მოგზაურების, ანუ ტურისტების რიცხვმა, რომლებმაც 24 საათი და მეტი დაჰყვეს საქართველოში, 278,032 შეადგინა, რაც ასევე პროცენტული მაჩვენებელი 2017 წლის აპრილთან შედარებით თითქმის 25%-ია, უფრო კონკრეტულად 24.9%. 2018 წლის აპრილში ყველაზე მეტი ვიზიტი აზერბაიჯანიდან განხორციელდა, მატება 10.4%-ია, რუსეთის შემთხვევაში ზრდა 43% ნახევარია, თურქეთის შემთხვევაში დაახლოებით 24%-იანია, სომხეთის შემთხვევაში ცოტა იკლო ტურისტების რაოდენობა, თუმცა ხუთეულში მაინც ხდება ის, როგორც ყველაზე მეტი ტურისტი ამ რეგიონიდან შემოდის, ირანიდან შემოსული ტურისტების რაოდენობა კი თითქმის 100%-ით, 98.9%-ით არის გაზრდილი. პოზიტიური ტენდენცია ნარჩუნდება ევროკავშირის ქვეყნების მიმართულებიდან, საიდანაც საქართველოში ჩამოსვლების რაოდენობის ზრდის კუთხით აპრილის თვეში გამოირჩეოდნენ ესტონეთი, ლატვია, პოლონეთი, გაერთიანებული სამეფო, ნიდერლანდები და საფრანგეთი. განსაკუთრებული ზრდა დაფიქსირდა ირანიდან, ქუვეითიდან, ჩინეთიდან, რუსეთიდან და ისრაელიდან. საქართველოს მთავრობა კი პროფესიული განათლების ახალი სისტემის შექმნას იწყებს. პროფესიული განათლების შესახებ ახალი კანონპროექტი მთავრობის ხდომაზე დამტკიცდა. გიორგი კვირიკაშვილის განცხადებით, პროფესიულ განათლებაში გეგმება გერმანიაში, ავსტრიაში, შვეიცარიაში აპრობირებული მოდელების დანერგვა. მისივე თქმით, დაინერგება ინკლუზიური განათლების სისტემური მიდგომები. გამოყალიბდება პროფესიული მომზადების და გადამზადების სისტემა. არა მხოლოდ ახალგაზრდებისთვის, არამედ დასრულთათვის განხორციელდება მრავალფეროვანი საგანმანათლებლო პროგრამები, რომელთა მიზანი ერთ შემთხვევაში შეიძლება იყოს კვალიფიკაციის მინიჭება, ხოლო მეორე შემთხვევაში ცალკეული კომპეტენციების განვითარება, ცოდნის გაღრმავება, გადამზადება და ასე შემდეგ. დაინერგება ინკლუზიური განათლების სისტემური მიდგომები, სახელმწიფო პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებებს ეკონომიკური საქმიანობის განხორციელების, მათ შორის სწავლის პროცესში შექმნილი პროდუქციის რეალიზაციის მომსახურების გაწევის უფლება მიენიჭებათ, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. მეტრე გურამიშვილი მიმდინარე კვირას გაიხსნება ინფორმაცია ამის შესახებ თბილისის სატრანსპორტო კომპანიის ხელმძღვანელის მამუკა კობახიძის მხრიდან გვაქვს. ის ამბობს, რომ ამ დროისათვის მეტროს სადგურის დასუფთავების პროცესი მიმდინარეობს და 2-3 დღეში ეს პროცესი დასრულდება. აი, რაც შეეხება სრულ რემონტს, მისი დამთავრება უკვე 3-4 თვეშია დაგეგმილი. თბილისის სატრანსპორტო კომპანიის ხელმძღვანელის განცხადებით, ამ ეტაპზე ბარკეთილის და სამგორის მეტროების შემოწმების პროცესი დასრულებულია და სარეაბილიტაციო სამუშაოები გაგრძელდება. ეხება ავლაბრის მეტროს შემოწმების შესახებ პასუხს, ის რამდენიმე კვირაში გახდება ცნობილი. ლიბერთი ბანკის ერთ-ერთი მფლობელი ირაკლი რუხაძე BMG-სთან ამბობს, რომ ტელეკომპანია იმედის და რუსთავის მეტალურგიული ქარხნის შეძენის შესახებ მოლაპარაკებები მიმდინარეობს. ჩვენი ინფორმაციით მხარებს შორის გარიგება უკვე შემდგარია. სავარაუდო ღირებულება კი $30 მილიონ შეადგენდა. არ მოხდარა ეს ჯერ. ისე იგეგმება არის მსგავსი. ყველაფერი შეიძლება დაიგეგმოს ოიცაც, მაგრამ ეს ჯერ არ მოხდარა. რუსთავის მეტალურგიულ ქარხანაზე რა. ორივე დაახლოებით დედაიგივე არის სტატუსში, ამიტომ თუ გამოვიდა, გამოვა, თუ არ გამოვიდა, არ გამოვიდა. მიმდინარეობს ამაზე შეძლება. კაიხანია უკვე. ჩვენი ინფორმაციით იმედის 100%-იან წილი შეძენასთან დაკავშირებით უკვე მიღწეულია შეთანხმება. ეს ყოფილი ხო უნდა მივსულიყავით, უნდა განვაცხადოთ, მაგრამ აი ეს ყველაფერი მოხდება, მე შეგიძლია ჩავთვალოთ და მიღწეულია. კომუნიკაციების ეროვნულ კომისიაში კი კომპანია ორენჯის მიერ სილქნეტის შესაძლო შეძენაზე ოფიციალური განაცხადი შესული არ არის. ამის შესახებ თავად კომუნიკაციების ეროვნული კომისიის თავმჯდომარე მედიაში გავრცელებულ ინფორმაციასთან დაკავშირებით განაცხადა. ბექაურის თქმით, კომპანია ორენჯთან სილქნეტი წლებია თანამშრომლობს. კომუნიკაციების კომისიის თავმჯდომარე მიიჩნევს, რომ თანამშრომლობა ახლაც იგივე ფორმატში გრძელდება. ამასთან მისი განმარტებით შეძენის სურვილის შემთხვევაში კომპანიებმა კომუნიკაციების კომისიას ერთობლივი განცხადებით უნდა მიმართონ. ნახე ეს გავრცელებული ინფორმაცია, მაგრამ კომისიას ამაზე არაფერი დამატებით ინფორმაცია არ აქვს, გარდა იმისა, რომ ზოგიერთ მედია საშუალებამ გაბეჭდა, ოფიციალური ინფორმაცია ამაზე არ არსებობს, ჩვენთან განაცხადი არ შემოსულა, თუ ასეთი რამ იქნება კანონით ვალდებულება
ყიდველსაც და გამყიდველსაც რომ ერთობლივი განცხადებით მომართონ კომისიამ და მერე კომისიამ თანხმობა განაცხადოს, ან უარი უთხრას ამაზე. რაც შეეხება თვითონ ფაქტს, რომ ამ კომპანიასთან, ანუ ორანჯთან სიკვდილით თანამშრომლობს, ეს დიდი ხანია თანამშრომლობს, ეს მარტო ჯეოსელის შესყიდვის შემდეგ არ დაწყებულა, მანამდეც თანამშრომლობდა და მე ვფიქრობ, რომ დღეს იმავე ფარგლებში გრძელდება. თუ რამე სიახლე იქნება, აუცილებლად ამას გავიგებთ და მერე თქვენც გაიგებთ ჩვენთან ერთად. კომპანია შეპასა-L+-ი გაფართოვდება სააგენტო საწარმოოს საქართველოში ფინანსებზე ხელმისაწვდომის კომპონენტის ფარგლებში. კომპანია უახლესი ტექნოლოგიის დანადგარების შეძენას გიგმოს, რაც მას მისცემს საშუალებას, რომ ქვეყანაში პირველი ადგილობრივი ცეცხლმაქრების, სახანძრო კარის, სახანძრო კარადებისა და ზოგადად მეტალის ავეჯის მწარმოებელი გახდეს. კომპანია 2019 წლის გაზაფხულზე ამოქმედება და პირველ ეტაპზე 25 ადამიანს დაასაქმებს. ახლად გახსნილმა სასტუმრო ახაშენი ვაინ რიზორტმა სტარტი აქტიურად აიღო. კომპანიის წარმომადგენლები აღნიშნავენ, რომ სასტუმრო უკვე დაიტვირთა, მაგალითისათვის მაისის პირველი ნახევარი თითქმის სრულად დაკავებულია. სასტუმრო ნომრები აქტიურად იჯავშნება booking.com-ზე და აქვთ ჯგუფური ჯავშნებიც. ტურისტებს შორის ჭარბობენ რუსები და მათ მოყვებიან იაპონელები. ჯავშნები არის ქართველებისგანაც. სასტუმროს ნომრის ღირებულება კი 200 ლარი და 500 ლარამდე არის, რაც დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენ ადგილიანია და რა ტიპის არის ნომერი. აი ეს იყო ბიზნეს სიახლეების პირველი ნაწილი, ძალიან საინტერესო ამბები გელოდებათ წინ უკვე მეორე კოლაში, თუმცა იქამდე არანაკლებ საინტერესო ამბებს ველოდებით გიორგისგან, რომელიც სავალუტო მიმოხილვას გაგვაცნობს. დოლარი გუშინდელი ვაჭრობის შემდეგ კიდევ შედარებით, მაგრამ მაინც გამყარდა 2 ლარი და 46 თეთრიღის, გაიაფებულია ევრო მინიმალურად, მაგრამ მაინც შემცირდა 2 ლარი და 94 თეთრი, ლირას ფასი 58 თეთრი გახლავთ, ხოლო ფუნტ სტერლინგი 3 ლარად და 44 თეთრად ფასობს. მსოფლიო ბანკმა 2018 წლის გლობალური ფინანსური ინდექსი გამოაქვეყნა. კვლევაში მოცემულია თუ რამდენად ხშირად ცეცხლობენ ან ზოგავენ თანხებს ადამიანები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში. ეს ფინდექსია საუბარი. ფინდექსი 140 ქვეყნის 150,000-მდე მოსახლის ინფორმაციას აანალიზებს, ცხადია მათ შორის საქართველოსაც. კვლევის მიხედვით მსოფლიოში სხვადასხვა საფინანსო ინსტიტუტებში ანგარიში მოსახლეობის 79%-ს აქვს გახსნილი. აი ამავე მონაცემებით საქართველოში ზრდასრული მოსახლეობის საუბარია 15 წელი და ზევით 27,400-ს ბოლო 1 წლის განმავლობაში საფინანსო ინსტიტუტებისგან აქვს აღებული სესხი და მათ შორის საკრედიტო ბარათის სახით 2014 წელს ეს მაჩვენებელი 20,3 იყო. მოსახლეობის თითქმის 21%-ს კი თანხა-სესხის სახით მეგობრებისგან ან ოჯახის წევრებისგან აქვს აღებული. 45% ამბობს, რომ თანხა ბოლო 1 წლის განმავლობაში უსესხია, თუმცა რაიმე სხვა სახით საქართველოში იმ მოსახლეობის წილი, ვისაც ბოლო 1 წელიწადში საფინანსო ინსტიტუტებისგან სესხი აუღია, აღემატება ევროპის და ცენტრალური აზიის მაჩვენებელს, რომელიც 24,2%-ია. აი, რაც შეეხება დანაზოგებს, კვლევის მიხედვით ბოლო 1 წელში საფინანსო ინსტიტუტში თანხა 15 წელს ზევით მოქალაქეების მხოლოდ 90,6%-მა შეინახა, ევროპასა და ცენტრალურ აზიაში კი ეს მაჩვენებელი 14,4%-ია. აღსანიშნავია, რომ 2014 წელს საქართველოში ბოლო 12 თვეში დანაზოგი მოსახლეობის მხოლოდ 1%-ს ჰქონდა გაკეთებული. გარდა ამისა, ქართველების 2,5%-მა თანხა დაგროვებით კლუბში ან სხვა პირთან გააკეთა, რომელიც მისი ოჯახის წევრი არ არის და სხვა სახით კი ეს თანხა 15%-მა ასე ვთქვათ შეინახა. მოსახლეობის 2,4%-მა ეს თანხა ხანდაზმული ასაკისთვის გადაინახა დაგროვებითი მიმართულებით და ყველა ეს მაჩვენებელი უკვლევით ჩამოვარდება მსოფლიოს სხვა ქვეყნების მაჩვენებელს, როგორც ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონში, მაგალითად სიბერისთვის თანხა ბოლო 12 თვეში მოსახლეობის 15%-მა შეძლო რომ გადაენახა და რაიმე სახის დანაზოგი კი 37%-ზე მეტმა გააკეთა.
თუ კი საქართველოს რეგიონის სხვადასხვა ქვეყნებს შევადარებთ, მე მინდა უფრო მეტი შედარებითი ანალიზი გავაკეთოთ და აი მაგალითად აზერბაიჯანში ბოლო 12 თვის განმავლობაში საფინანსო ინსტიტუტებში დანაზოგი მოსახლეობის 4.9%-მა გააკეთა. თურქეთში 22.9%-მა, ევროპულ ქვეყნებში ეს მაჩვენებელი მკვეთრად მაღალია, ეხლა ნახავთ უკვე გრაფიკზე სრულად. შვედეთში მაგალითად ეს ამბავი შეადგენს 75.4%-ს და დანიაში კი 63.1%. საიდანაც დაარეკეს ახლა და გვითხრეს რომ დროზე ამინდის პროგნოზი გაუშვითო, რომელსაც ანა ლაპიაშვილი წარმოგიდგენთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდი დღეისთვის გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით კვლავ განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. დასავლეთ საქართველოში უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე და აღმოსავლეთ საქართველოში დღის მეორე ნახევრიდან ზოგან ხანმოკლე წვიმა იქნება ელჭექით. იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში უნალექო დღე იქნება და 23 გრადუსი, ბათუმშიც ანალოგიურად უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე და მაქსიმალური ტემპერატურა 23 გრადუსი იქნება. ქობულეთში 22 გრადუსს ელოდებიან, ბათუმში, ფოთში 25, ქუთაისში 32 და ზუგდიდში ასევე 32. ოზურგეთში 30 გრადუსი იქნება, ონში 29. გორში მაქსიმალური ტემპერატურა 30 გრადუსია დღევანდელი დღის მონაცემებით, ცხინვალში 29 და მარნეულში 28. რუსთავში ასევე 29 გრადუსი იქნება. ახალციხეში კი დღის ბოლოს შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა თან ელჭექით და 27 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა. ბორჯომში 26 გრადუსს ელოდებიან, ბაკურიანში ასევე დღის ბოლოს ხანმოკლე წვიმა და ელჭექი არის მოსალოდნელი და 22 გრადუსი. ახალქალაქში ჰაერი 20 გრადუსამდე გათბება და დღის ბოლოს აქაც შეიძლება იწვიმოს და იყოს ელჭექი. სტეფანწმიდაში 19 გრადუსი იქნება და თელავში დღის ბოლოს წვიმასთან და ელჭექთან ერთად მაქსიმალური ტემპერატურა 28 გრადუსს მიაღწევს. აი დედაქალაქს რაც შეეხება, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს თბილისში. აქაც დღის ბოლოს შესაძლოა წვიმას და ელჭექს და ველოდოთ. იქ სამხრეთ აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა იქნება დღის განმავლობაში 28 გრადუსი. მადლობა ანა. დროზე დაგვიბრუნდი. ჩვენ ახლა გავალთ რეკლამაზე. ძალიან საინტერესო თემი დაგიბრუნდებით. სულ რამდენიმე წუთში ვიდრე TV Pirveli თავის ხურჯინს შეივსებს რეკლამით. როგორ ემზადება კონკრეტულად დაჭარა ზაფხულის სეზონისთვის, ამინდი ცხადია განსაზღვრელი იქნება ბევრი რამის, მაგრამ არის კიდევ უმნიშვნელოვანესი პროექტები. და ამ პროექტებთან დაკავშირებით სულ შედარებით უფრო დეტალური საუბარი, როგორც ბათუმის, ასევე სხვა რეგიონის სხვა მიმართულებების და ქალაქების თუ დესტინეიშენების ჭრილში. სულ მალე, ძალიან მალე, რამდენიმე წუთში მიხეილ კოპლატაძე იქნება ჩვენი სტუმარი, დაგვალოდეთ არ გადავთ. 4 მაისს დილას საქმიანად იწყებენ მიხეილ კოპლატაძე, ოთარ შარიქაძე, ეფრემ ურუმაშვილი, თათია ჩაფიჩაძის სტუმარი, მარიამ გაბუნია, წიგნის დროს დათო გორგილაძე და ნინია მაჭარაშვილი ნიკოლოზ ალექსიძეს უთმობენ. დილა საქმიანია TV Pirveli-ზე. სანამ ბათუმში სტუმრიანობის სეზონი აქტიურად გაიხსნება, თავად ბათუმმა გადაწყვიტა, რომ რეგიონებში ემოგზაურა. აჭარის ტურისტული პროდუქტების გაცნობის და შიდა ტურიზმის სტიმულირების მიზნით აჭარის ტურიზმის დეპარტამენტმა რეგიონებში პრეზენტაციები დაიწყო. თელავის, თბილისის, სამცხე-ჯავახეთის და ქუთაისის სახელმწიფო უნივერსიტეტების სტუდენტებსა და ლექტორ-მასწავლებლებს კი საშუალება ეძლევათ, რომ აჭარის მრავალფეროვან ტურისტულ პოტენციალს თავად გაეცნონ. ახალგაზრდებში აჭარის რეკლამირების მიზნებზე, პროექტის ეტაპებზე, მის შესაძლო შედეგებზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან ერთად, სანამ სხვადასხვა რეგიონებიდან სტუდენტები ბათუმში ჩავიდოდნენ, უკვე თავად ბათუმის შესახებ ზეპირ ექსკურსიას საქმიანი დილის ეთერიდან შემოგთავაზებთ. სტუმრად ყავს მიხეილ კოპლატაძე, აჭარის ტურიზმის და კურორტების დეპარტამენტის საერთაშორისო ტურიზმის სტიმულირების სამსახურის უფროსი. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისათვის. რატომ გადაწყვეტეთ ასეთი პროექტები? ბათუმის სიარული, აჭარის სიარული საქართველოს მასშტაბით ესეთი მარტივი არ არის. მოგახსენებთ, პირველ რიგში უნდა აღნიშნოთ, რომ შიდა ტურიზმი არის ერთგვარი ხერხი ტურიზმის განვითარების
და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ საქართველოს მოსახლეობას ახალგაზრდებს ვაჩვენოთ აჭარის სხვა მხარე. მოგეხსენებათ, რომ ერთგვარი სტერეოტიპია, რომ ბათუმში უნდა ჩამოხვიდე მხოლოდ ზაფხულში, სინამდვილეში აჭარა არის უმდიდრესი რეგიონი და თავისი დაცული ტერიტორიებით, ეკოტურიზმის, სოფლო ტურიზმის, ასევე საქმიანი ტურიზმის თუ თითქმის ტურიზმის ყველა სფეროს მოიცავს ეს პატარა რეგიონი და ყველა შეუძლია თავისთვის საინტერესო სფერო აღმოაჩინოს. შესაბამისად, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ახალგაზრდებში ასე ვთქვათ, გავაპიაროთ ჩვენი რეგიონი, რათა დაიწყოს ქვეყნის შიგნით აქტიურად. რამდენად სწორი სამიზნეა ახალგაზრდების ჯგუფი? რამდენად არიან ისინი საქართველოს მოსახლეობის ის კატეგორია, რომელსაც შეუძლია რომ თავად განსაზღვროს ან საკუთარი ხარჯები ჰქონდეს იმისათვის, რომ თქვა სხვადასხვა მიმართულებით იმოგზაუროს? რა ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში ახალგაზრდებისთვის ეს შეიძლება გახდეს ადგილი, სადაც შაბათ-კვირას სწავლენ თქვა დასასვენებლად შეიკრიბებიან მეგობრები. აჭარაში არის ძალიან კარგი ადგილები ჰაიკინგისთვის, სამთო მარშრუტებისთვის, შესაბამისად დიდი პოპულარობით სარგებლობს გავსი მარშრუტები, როგორიც არის თქვათ ჯომარდობა, ჯიპტურები, თისველო, რის საშუალებასაც აჭარა იძლევა და აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ ამ ბოლო დღეების განმავლობაში დღეს უკვე მესამე პრეზენტაცია გვაქვს და ჩვენსა და სტუდენტებს შორის ესე ვთქვათ ემოციური თანხმობა შედგა და მათ აქვთ დიდი დაინტერესება როგორც ჩვენი რეგიონისადმი ბევრმა გამოთქვა სურვილი რომ ჩამოვიდეს და აქვე მინდა დავაანონსო რომ 3 ივნის გაიმართება გრანდიოზული გახსნა ბათუმში სეზონის და უამრავი სიურპრიზი და დატვირთული პროგრამა ელოდება ჩვენთან ჩამოსულ სტუმრებს. მე ვახსენე ბოდიში კერგი რომ მოკლე ექსკურსიას ჩაუტარებდით სატელევიზიო ფორმატით და მოდით მაშინ იმ პრეზენტაციის ნაწილი გავაცნოთ მაყურებელს, რასაც თქვენ ახალგაზრდებს თავაზობთ. რეალურად რა იქნება ამ ზაფხულის ან თუნდაც მაისიდან მოყოლებული მთავარი შეთავაზება აჭარისგან სტუდენტებისათვის, ახალგაზრდებისათვის და არა მხოლოდ მათთვის? აუცილებლად. ჩვენ ვეუბნებით ახალგაზრდებს, რომ ჩვენ გვაქვს 4 დაცული ტერიტორია და თითოეული მათგანი არის უნიკალური. ჩვენ ვეუბნებით, რომ აუცილებლად თისველოთი უნდა მოინახულოს მირვეთის ჩანჩქერი, ვეუბნებით, რომ უნდა დააგემოვნოს აჭარული კერძები, როგორიც არის სინორი, ბორანო, იახნი და რომლის სახელიც კი ბევრმა არ იცოდა. სხვათა შორის ვეუბნებით, რომ აუცილებლად უნდა ნახოს ბერმუხას მიერ შესრულებული აჭარული ფოლკლორი, ვეუბნებით, რომ უნდა ნახოს ძმები ნობელების მუზეუმი და სადაც არის მოთხრობილი თუ როჩილდებმა და ნობელებმა როგორ დაიწყეს ნავთობწარმოება აჭარაში და ეს არის ძალიან საინტერესო ისტორია. ვეუბნებით, რომ ხიხანის ციხიდან უნდა გადმოხედოს საქართველოს, სადაც არის ულამაზესი ადგილები, ულამაზესი ხედები. აუცილებლად უნდა დაესწროს შვამთას, უნდა ნახოს მწვანე ტბა, საოცარი ადგილი და ასევე მთის კურორტები აჭარის სამთო-სათხილამურო კურორტები გოდერძი და გომარდული. გოდერძი გამოირჩევა თავისი უნიკალური პირობებით და საერთაშორისო მოგზაურთა და მოყვარულთა ძალიან დიდი ინტერესი იწვევს, გამომდინარე იქედან, რომ თვითონ თოვლის ხარისხიც, თვითონ ბუნებაც არის გამორჩეული კურორტ გოდერძიზე, მიმდინარეობს სასტუმროების მშენებლობები, თქვენ იცით, რომ უკვე არსებობს 2 საბაგირო გზა, რომელიც საერთაშორისო კომპანია დოპელმაიერმა გააკეთა და მოკლედ სრულად 4-ვე სეზონის განმავლობაში ველოდებით სტუმრებს და ვიზიტორებს, გამომდინარე იქედან, რომ ჩვენ გვაქვს იცით, რომ ერთგვარი კულტურული ცენტრი არის ბათუმი, საქართველოსი, სადაც არის უამრავი საინტერესო ფესტივალი, თითოეულ გემოვნებაზე მორგებული, არის კლასიკური მუსიკის ფესტივალი, კარგად ცნობილი ჯაზ ფესტივალი, რომელსაც წლის განმავლობაში სტუმრობენ სოფლიო ვარსკვლავები ზაფხულში ამ შემთხვევაში და კინოფესტივალი ბიაფი, ძალიან საინტერესო ფილმებით, ვისაც უყვარს საავტორო ფილმი, შეიძლება რომ ერთ-ერთი პირველი იყოს ფილმის გამოშვებიდან, როდესაც შეგიძლია რომ ნახო ეს ფილმი. შესაბამისად ეს ფესტივალები, ეს გარემო, მთის კურორტები, როგორც სამთო-სათხილამურო კურორტები, ბათუმის ბულვარი, ბოტანიკური ბაღი, დელფინარიუმი და უამრავი სხვა ატრაქცია გვიქმნის იმის საფუძველს, რომ ვთქვათ, რომ აჭარა ბათუმი არის 4 სეზონის მიმართულება. მოდი უკავშირზე ვილაპარაკოთ. ანუ მათგან რეალურად, იმიტომ რომ მართლა საშურის საქმეა, მგონია რომ შიდა ტურიზმის მართლა სჭირდება მეტი პოპულარიზაცია და სწორი მიმართულებით მიდიხართ. ბატონი ანუ მათთან ინტერაქციისას რამდენად აღმოაჩინეთ თქვენც რომ მსგავსად ანასი
ამავე სტუდიაში. ცხენია დავადასტურებ. ხო, არის რეალურად ისეთი შეთავაზებები თქვენი მხრიდან, რომელიც წარმოდგენაც არ ქონდათ ახალგაზრდებს. დიახ, სიმართლე გითხრათ, როდესაც ვიწყებდი ამ ალბათ ენთუზიაზმი მეტი გიქნებოდა. ერთგვარი შიში მქონდა, იმიტომ რომ როდესაც საზღვარგარეთ აცნობ შენს ტურისტულ პოტენციალს, იცი რომ ძალიან ბევრი რაღაცი შეიძლება გააოცო, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მდიდარი ქვეყანა ამ ყველაფრით, კულტურით, ფოლკლორით, ამ ემოციებით, რასაც უტოვებთ ტურისტს და ამ შემთხვევაში ქართველს ეუბნები რომ მე ქართველი აი ესეთი ვარ, მაგრამ მაქვს სხვა მხარეც და მოულოდნელად აღმოჩნდა რომ მართლა ბევრი მომენტი იყო, რაც არ იცოდნენ და რითიც დაინტერესდნენ და შემდეგ პრეზენტაციის შემდეგ მოდიოდნენ და ამბობდნენ რომ აი ეს ადგილი მაგალითად როგორია, როგორ მივიდე იქან, ეს როგორ დავაგემოვნო, სად შეიძლება რომ ვიპოვო. ძალიან სასიხარულო არის ჩვენთვის ეს, რომ გამოვიდა რომ პროექტმა გაამართლა რეალურად რა მიზანიც ჰქონდა, ზუსტად იქ მივედი. პირველი პრეცედენტი იყო. პირველად მოხდა მსგავსი რაღაც, შესაბამისად პირველმა მცდელობამ, ესე ვთქვათ, გაამართლა და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეს სტუდენტები, როგორც თქვენ აღნიშნეთ, დაამთავრებენ უნივერსიტეტსაც, უკვე აქტიური მოგზაურებიც გახდებიან და არ დადაგების განმავლობაში ჩამოვლენ. რა თქმა უნდა, თუნდაც სტუდენტობის პერიოდში და შემდეგ უკვე თვითონ გახდებიან ამ ინფორმაციის გამტარები და თვითონ გააპიარებენ, ასე ვთქვათ, ჩვენს ქვეყანას და ჩვენს კუთხეებს, მათ შორის, რა თქმა უნდა, აჭარას და ბათუმს. მინდა რომ თლიანი საზაფხულო სეზონის გეგმებზე ვისაუბროთ და იმ მოლოდინებზე, რომელიც წელს აჭარას აქვს, არა მხოლოდ ამ პროექტის ფარგლებში, ძალიან ბევრი, ვთქვათ, შეხვედრა გაიმართა და თვალს ვადევნებდით, მათ შორის საქმიანი დილის მაყურებელსაც მუდმივად ჰქონდა შესაძლებლობა, რომ ინფორმაცია მიეღო იმ შეხვედრებზე, ვთქვათ, კამპანიებზე, რომელიც ტურიზმის ადმინისტრაციამ აჭარის დაგეგმა. წელს რა სელოდებით, რა კონკრეტული სამიზნე გაქვთ დასახული? ძალიან კარგი კითხვა, მოგახსენებთ, პირველ რიგში მინდა ხაზი გაუსვა თუნდაც თქვენს დამსახურებას შიდა ტურიზმის განვითარების კუთხით, იმიტომ რომ ძალიან ხშირად უთმობთ ეთერს ტურიზმს და დეტალურად ტურიზმის დეპარტამენტის საქმიანობას, რაც შეეხება ჩვენს გეგმებს, როგორც ყოველწლიურად, წელსაც გვაქვს 16 ქვეყანაში, სამიზნე ქვეყანაში რეკლამა. ეს მოიცავს როგორც ინტერნეტ რეკლამას, ეს მოიცავს ბეჭდურ მედიას, ეს მოიცავს ისეთ სხვა ტელევიზიებს, როგორც არის BBC, CNN, Euronews-ი, ეს მოიცავს მედიატურებს და ინფოტურებს, თქვენ იცით რომ მთელი მსოფლიოდან ჩვენ ვიწვევთ ჟურნალისტებს, რომლებიც შემდეგ ამზადებენ მასალებს და აშუქებენ ამ ჩვენ სამიზნე ქვეყნებში და რა თქმა უნდა ამ ყველაფერს აქვს ის შედეგი, რომ გაზრდილი არის ქვეყნის ცნობადობა და უკვე საერთაშორისო გამოფენებზეც იგრძნობა ეს, როდესაც ანალიზს ვაკეთებ სხვა ქვეყნებთან შედარებით, გაცილებით ბევრი ადამიანი მოდის საქართველოში დაინტერესებული და უკვე განიხილავენ როგორც ალტერნატივას, იმიტომ რომ მსოფლიოში როდესაც ადამიანები უკვე მოგზაურობენ, ძირითადად ესენი არიან ერთი და იგივე ადამიანები, რომლებიც წლების განმავლობაში 5 წელი, 10 წელია ძირითადად ერთი და იგივე მიმართულებები ესმით და არის გაპიარებული. შესაბამისად მათ უნდათ რაღაც სიახლის ნახვა და ამ დროს ჩვენ შეგვიძლია რომ სწორი პოზიციონირება მოვახდინოთ ჩვენი მდიდარი ხდებით მომზადებულები შემდეგ ჩამოსულ სტუმრებს, ის რა დღეს კიდევ გვექნება შესაძლებლობა რომ ოთარ შარიქაძეს უმასპინძლოთ და ვისაუბროთ გალტატაგარტის იმ კვლევაზე, რომელიც ტურიზმს ეხებოდა, თუმცა ამ კვლევამდეც და ამ კვლევის გარეშეც იმ ადამიანებისგან, რომლებიც ხშირი დამსვენებლები არიან მათ შორის აჭარაში, ან სტუმრობენ სხვადასხვა კონცერტების, თქვათ, პროგრამების, პროექტების თუ დღესასწაულების განმავლობაში, აქვთ პრეტენზიები, ისმის შენიშვნები მომსახურების სფეროში არსებულ პრობლემებზე და ეს არ ეხება მხოლოდ აჭარას, საქართველოს მასშტაბით ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა. რა შედეგი გვაქვს პროგრესის მხრივ წელს ამ ნაწილში? მოგახსენებთ, ჩვენ ვართ მზარდი რეგიონი ტურიზმის თვალსაზრისით და ეს მზარდობა და ეს ზრდა ანუ იგრძნობა თითოეულ დეტალში და თითოეულ სფეროში. ჩვენ ვატარებთ აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი ატარებს ტრეინინგებს ტურიზმის სფეროში დასაქმებული ადამიანებისათვის. ჩვენ გვაქვს ტურიზმის განვითარების სკოლა, რომელმაც 500-მდე ადამიანი გადაამზადა შარშან. წელს იგეგმება, რომ დაახლოებით 80 ობიექტი 300-მდე თანამშრომელი გადამზადდეს. კონკრეტულად თქვათ, ახლა გვაქვს სახანძრო უსაფრთხოების კუთხით ტრეინინგები. შესაბამისად, ყველა ეს მცდელობა, იგივე გიდების გადამზადების კურსები, თუნდაც წარსული გამოცდილება, როდესაც კონცერტები იყო და ბევრი ტურისტი ერთად ჩამოვიდა. როგორც კერძო სექტორმა, ასევე სახელმწიფო სექტორმა შეაჯერა, გაანალიზა და ამ გამოწვევებს პასუხობთ იმით, რომ უკვე გაცილებით მომზადებული ვართ ვიდრე შარშან და მომავალში კიდევ უფრო მომზადებული ვიქნებით ვიდრე ახლა. თუ გაქვთ გათვლილი და თუ გაქვთ ოფიციალური რიცხვები დღეს არსებული ინფრასტრუქტურით, რომელიც კერძო ინფრასტრუქტურასაც მოიცავს თავისთავად, რამდენი ტურისტის მასპინძლობა შეუძლია ერთდროულად რაღაც 10 დღიანი შუალედის განმავლობაში აჭარას ან კონკრეტულად ბათუმს, იმიტომ რომ ბათუმზე უფრო მეტი, თქვათ, ინფორმაცია არსებობს
ტაქსებზე უფრო მაღალი არის ხოლმე კონცენტრაცია. აი ასეთი მონაცემები თუ აქვს დეპარტამენტს? ნუ მოგახსენებთ რომ საერთო ჯამში თქვა სასტუმროების რაოდენობა, განთავსების ობიექტები გვაქვს დაახლოებით 400-მდე, ნუ კერძო სექტორის სამხრივ დათვლა ძალიან რთულია. შეიძლება ითქვას, რომ კონკრეტულად თქვა ბათუმში დაახლოებით 20-30,000-მდე ადგილი არის. თუმცა საერთო ჯამში ეს რიცხვი გაცილებით მეტია, თუ ჩავთვლით აი ბინებს, რომლებიც ქირავდება, ან სხვა თქვა ვიღაც მეგობართან ჩადის, ნათესავთან, შესაბამისად ეს რაოდენობა დიდია, როგორც ტურისტთა რაოდენობა, თქვენ იცით, რომ აჭარას გასულ წელს 1,5 მილიონზე მეტი ვიზიტორი სტუმრობდა, ეს მხოლოდ აჭარის ადმინისტრაციული საზღვრების მონაცემებით და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ სასტუმროები ნებაყოფლობით გვაწოდებენ ინფორმაციას და მათი პროცენტული მაჩვენებელი დაახლოებით 20-30%-ია, ვინც გვაწოდებს ამ ინფორმაციას, ეს მაჩვენებელი გაცილებით დიდია, უბრალოდ ჩვენ რა თქმა უნდა დადასტურებულ პროცენტზე მეტის თქმის უფლება არ გვაქვს, არც ვამბობთ, მაგრამ თუ ეს რიცხვი შეიძლება ორჯერ მეტი იყოს რეალურად. წარმატებები აჭარას ძალიან საქმიანობას, კი, აუცილებლად, მართლა საშუალო საქმეა, რაც საკეთებენ, ვთქვი, არ ჩავრეულიყავი მაქსიმალურად ერთადერთი მიზეზით, რომ მნიშვნელოვანია ყველა გზავნილი, რაც აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტისგან მოდიოდა, მივიდეს იმ ადამიანებამდე, ვისთანაც მიდის თვითონ მიხეილ კოპლატაძე, იგი ამ დეპარტამენტის საერთაშორისო ტურიზმის შესაბამისად საერთაშორისო ტურიზმის სტიმულირების სამსახურის უფროსი გახლავთ და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს შრომა თავის შედეგს გამოიღებს. ერთად შევაჯეროთ ეს ამბავი სეზონის განმავლობაშიც და მერეც. წარმატებები თქვენ, გავალთ მოკლე რეკლამაზე და ტურიზმზე აუცილებლად გავაგრძელებთ საუბარს. ბიზნესზე და ეკონომიკაზე იქნება სიახლეების კოლაჟი და შემდგომ უკვე გალტენ ტაგარტის მმართველი დირექტორი ოთარ შარიქაძე შემოგვიერთდება ახალი ამბებით. საქართველოს საგანგებო სიტუაციების მართვის შესაბამისი სამსახური ახალ მოდელზე გადადის, ძველმა ეთყობა ვერ გაამართლა. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია ინტერნეტ მომსახურების ხარისხის კონტროლის მექანიზმზე მუშაობს. FAO-ს სურსათის ფასების ყოველთვიური ინდექსი აპრილში პრაქტიკულად უცვლელია. დიდ დროს უნდა ხარჯათ FAO-ს. ამასობაში საქართველოს ყოფილი ვიცე-პრემიერი, პრეზიდენტის ეკონომიკური მრჩეველი თემურ ბასილია საქართველოში დაბრუნებას გეგმავს. თემურ ბასილია საქართველოს სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ ქართულ მედიასთან ამბობს, რომ სასამართლომ დეტალურად განიხილა მისი საქმე, დაიკითხა 20 მოწმეზე მეტი, შეისწავლა პროკურატურის და დაცვის მხარის მიერ წარდგენილი არაერთი არგუმენტირებული მტკიცებულება და ამის საფუძველზე არის მიღებული სამართლიანი გადაწყვეტილება სისხლის სამართლის საქმეთა პალატის გადაწყვეტილებით. თემურ ბასილია უდანაშაულოდ იქნა ცნობილი და გაუქმდა 2008 წლის 28 ოქტომბრის თბილისის საქალაქო სასამართლოს განაჩენი, რომელთაც თემურ ბასილიას მსჯავრი დაედო. თემურ ბასილია ამ გადაწყვეტილების გამო 2004 წლიდან შეერთებულ შტატებში ცხოვრობს და როგორც გითხარით, იგი უახლოეს მომავალში სწორედ საქართველოში გეგმავს დაბრუნებას და მე მოხარული ვარ, რომ ექნება საშუალება პირადად და თუ საჭიროდ ჩათვლის ხადია სატელევიზიო ფორმატში უმასპინძლო ბატონ თერმოს. წარმატებები მას, ამასობაში გავიგოთ ერთი საგანგებო სიტუაციების მართვის ახალი მოდელი რა არის. მე ამას ვერ შევძლებ. ამისათვის ანა ლაპიაშვილი არის საჭირო, რომელიც წარმოადგენს შესაბამისად ბიზნესის და ეკონომიკის ახალ ამბებს. ანა გისმენთ. საქართველოს საგანგებო სიტუაციების მართვის ახალი მოდელი სულ მალე ამოქმედება. მთავრობის ხტომაზე დამტკიცებულია ცვლილებათა პაკეტი, მათ შორის სამოქალაქო უსაფრთხოების შესახებ კანონში ცვლილებები, რომლითაც საგანგებო სიტუაციების მართვის ახალი მოდელი უნდა დაინერგოს და აი რა უნდა დაინერგოს, ამაზე თავად გიორგი მღებრიშვილი იტყვის. მნიშვნელოვნად იზრდება ადმინისტრაციული ჯარიმები და პასუხისმგებლობა სახანძრო უსაფრთხოების წესების დარღვევაზე. მინდა გითხრათ, რომ დღევანდელი მოქმედი კანონით არაადეკვატურად დაბალი ფულადი ჯარიმები არის. რიგ შემთხვევებში ობიექტების მეპატრონეებს ურჩევნიათ გადაიხადონ ჯარიმები, ვიდრე გამოასწორონ სახანძრო უსაფრთხოების სისტემა. ჩვენ გარკვეულ შემთხვევებში 1000%-ითაც კი გავზარდეთ ფულადი ჯარიმები და მე ვფიქრობ, ეს საკმაოდ დიდ ეფექტს გამოიღებს.
შრომის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის მინისტრის დავით სერგეენკოს განმარტებით კი ფუძნდება ახალი ორგანიზაცია, რომელიც სოციალურად მოწყვლადი ნაწილისათვის მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობას უზრუნველყოფს. დავით სერგეენკომ განაცხადა, რომ გადაწყვეტილება ჯანდაცვის სამინისტრომ მიიღო და ის მთავრობას უკვე წარედგინა. მინისტრი ვერ აკონკრეტებს ამ ეტაპზე თუ რომელ მედიკამენტებზე გავრცელდება პროგრამა. გუშინ მთავრობის ხდომის შემდეგ მან ალექსანდრე მაშკევიჩთან დაკავშირებითაც ისაუბრა მედიასთან. თავისი სტრუქტურით ეს ახალი ინსტიტუცია არის ჩვენს რეალობაში შედარებით ახალი, მაგრამ ძალიან გავრცელებული კერძო სახელმწიფო პარტნიორობის მოდელზე აგებული სტრუქტურა და მეორე რაც არის ასევე ჩვენთან შედარებით ნაკლებად გავრცელებული ეგრეთ წოდებული CSR კორპორაციულ სოციალური პასუხისმგებლობის ფორმატზე დაფუძნებული ორგანიზაცია. რაც შეეხება რა მექანიზმით მოხდება ფასდაკლება. წარმოებლებს ზოგადად აქვთ ბევრნაირი, მაგრამ სამი სხვადასხვა ფასწარმოქმნის პორტფელი შეთავაზება. ერთი არის სუფთა კომერციული, მეორე არის სწორედ სოციალურ კორპორაციულ პასუხისმგებლობა, ანუ სოციალური პროექტი და მესამე არის დიდი ათვისების ბაზარი. სამწუხაროდ საქართველოს დიდი ათვისების ბაზარს არ მიეკუთვნება, აქამდე მუშაობდა მხოლოდ კომერციული ფასწარმოქმნა, ეხლა გადავერთვებით აი ამ კომპონენტში, ამ ჯგუფებზე და ამ მედიკამენტებზე მეორეზე სოციალური პროექტით, რომელიც რიგ პრეპარატებზე ჯერადობით ფასდაკლების საშუალებას მოგცემს წარმოებლისგან, ისე რომ მათ არ იზარალონ, ისინი ჩამოიყვანენ ფასებს რეგიონში ყველაზე დაბალ ფასზე. ეხლა ყველა პოზიციაზე არ აგვაქვს და შეიძლება ითქვას, რომ არც ერთზე არ აგვაქვს ჰეპატიტის გარდა ესეთი პოზიცია. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია ინტერნეტ მომსახურების ხარისხის კონტროლის მექანიზმზე მუშაობს. კომისიის თავმჯდომარის განმარტებით, მას შემდეგ, რაც კომისია ინტერნეტის ხარისხის კონტროლზე მიიღებს გადაწყვეტილებას, ინტერნეტ პროვაიდერებს 3 თვის ვადა მიეცემათ მომხმარებლებთან დადებული ხელშეკრულების შესაცვლელად. ხელშეკრულებაში გაწერილი ხარისხის პარამეტრების დარღვევის შემთხვევაში გაფრთხილების შემდეგ მაქსიმალური ჯარიმა 270.000 ლარამდე იქნება. კომპანიას მიეცემათ 3 თვის ვადა, რომ უკვე შეცვალონ ხელშეკრულებები მომხმარებლებთან. აღარ იქნება ასე, რომ ფაქტობრივად ხელშეკრულებაში ხარისხის პარამეტრები არ იყო აქამდე, ისინი ვალდებული გახდებიან, რომ ხარისხის პარამეტრები შეიტანონ მომხმარებლებთან კონტრაქტში, კერძოდ კონკრეტული მათ შორის სიჩქარე და სხვა ხარისხობრივი პარამეტრები და შემდგომ დაიცვან ის და მეორეს მხრივ მომხმარებელს მიეცემა ინსტრუმენტი, ტექნიკური საშუალება, რომელსაც კომისია აკეთებს და მათ ასე ვთქვათ ექნებათ აპლიკაცია, რომელსაც ჩამოტვირთავენ, ექნებათ შესაძლებლობა, რომ კომისიის ვებგვერდიდან ჩამოტვირთონ და 24 საათის განმავლობაში დროის ნებისმიერ დროს შეუძლიათ შეამოწმონ ინტერნეტის, საკუთარი ინტერნეტის ხარისხი და შეადანონ ხელშეკრულების პირობებს. სანქციები იქნება საქართველოს კანონმდებლობით გათვალისწინებული, ეს არის პირველ ჯერზე გაფრთხილება, მეორე ჯერზე ფინანსური სანქცია და მესამე ჯერზე ასევე ფინანსური სანქცია, რომელიც 270.000 ლარამდე არის. მერიის ორგანიზებით ივლისში თბილისის საერთაშორისო ფორუმის მასპინძელია. ამის შესახებ ღამის ეკონომიკის პროექტის ხელმძღვანელმა სერგი გვარჯალაძემ განაცხადა. ის ამბობს, რომ თბილისის ღამის ეკონომიკის ცენტრად გადაქცევის სტრატეგია 6 თვეში დაიდება. თუმცა მანამდე დაგეგმილია როგორც დონორებთან ველაპარაკებები, ისე იმ ქვეყნების გამოცდილების გაზიარება, სადაც ღამის ეკონომიკა დიდი ხანია განვითარებული აქვს. სწორედ ამ მიზნით გაიმართება ფორუმი, რომელშიც მონაწილეობას 12 ქვეყნის მერების წარმომადგენლები მიიღებენ და თბილისს თავიანთ გამოცდილებას გაუსიარებენ. საქართველოს რეგიონში ერთადერთი ქვეყანაა, რომელსაც თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი აქვს, როგორც ევროკავშირთან, ასევე ჩინეთთან. ეს საქართველოს ფინანსთა მინისტრმა მამუკა ბახტაძემ კიდევ ერთხელ მანილაში რეგიონული ეკონომიკური თანამშრომლობის წლიურ შეხვედრაზე დააფიქსირა, რომელიც აზიის განვითარების ბანკის 51 წლიური შეხვედრის ფარგლებში გაიმართა. ბახტაძემ სიტყვით გამოსვლისას აღნიშნა, რომ საქართველოს რეგიონული ეკონომიკური თანამშრომლობის ინიციატივას 2016 წელს შეუერთდა. ფაოს სურსათის ფასების თვიური ინდექსი აპრილში პრაქტიკულად უცვლელია და 173.9 შეადგენს. მარტის თვესთან შედარებით კი მხოლოდ უმნიშვნელო ზრდა ფიქსირდება. ხოლო გასული წლის შესაბამის თვესთან შედარებით ინდექსი გაზრდილია 2.7%-ით. მარცვლეულის და რძის პროდუქტების ფასების ზრდის ტენდენციას ინარჩუნებენ, ხოლო შაქრის ფასები კვლავ მცირდება. ფაომ ასევე წარმოადგინა 18-19 წლების სეზონის პირველი პროგნოზი მარცვლეულისათვის. მიმდინარე სეზონისათვის ნავარაუდევია გლობალური გამოშვების
სპეციალისტების მოცულობის, ასევე მარაგების მოცულობის შემცირება, მანამდე ეს ორი მაჩვენებელი სარეკორდო ნიშნულს უახლოვდებოდა. შეშის ალტერნატივა, ანუ თხილის ნაჭუჭისაგან დამზადებული საწვავის ბიზნესის ამაგრელოში. კომპანია ეკოლაინ ჯორჯია უკვე მეორე წელია ზუგდიდში თხილის ნაჭუჭისაგან საწვავ შეშას ამზადებს და ადგილობრივ ბაზარზე ყიდის. კომპანიის დირექტორი BMG-სთან ამბობს, რომ ბაზარზე მოთხოვნა მზარდი, ამიტომ ბანკიდან სესხის აღებას და სხვა რეგიონებში ახალი ქარხნების მშენებლობას გეგმავს. მისივე ინფორმაციით, კომპანია ქართულ-უკრაინულ ინვესტიციით შეიქმნა და ამ დროისათვის $200,000 ინვესტიციაა განხორციელებული. ეკოლაინ ჯორჯია 2017 წელს 120 ტონა საწვავი მასალაა წარმოა, წელს კი წარმოების უკვე 1000 ტონამდე გაზრდას გეგმავენ. 1 ტონა საწვავი შეშის ღირებულება ამ შემთხვევაში $500. შეშის შემცვლელი მაღალკალორიული შეშა, რომელიც 1 ტონა ცვლის მინიმუმ 5 კუბომეტრ შეშას. რომლის წვითაც გარემოს არ ადგება ზიანი, მის დასამზადებლად არ არის ხე-ტყის რესურსის ჭრა საჭირო, ეს მზადება 100%-ით თხილის ნაჭუჭიც. ამ ეტაპზე საწარმოში დასაქმებული არის 17 პერსონა, მაგრამ ეს ციფრი ყოველთვე იზრდება და დაახლოებით ალბათ 40 კაცამდე ავალთ შემოდგომის სეზონამდე. ახლა და მოგიყვეთ სისაური გრაინდერსის ბრენდის მოკლე ისტორია, რომელიც სალომე ჭიპაშვილის ავტორობით Forbes Georgia-ს აპრილის ნომერში დაიბეჭდა. როგორ ახერხებს ბრენდი ქართულ ბაზარზე პოზიციონირებას და რით არის სისაური გრაინდერსის ყავა ცნობილი, ნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში. ბიზნესმე განსხვავებულად ვუყურებ, ეს არაა ფულის შოვნა და ანგარიში, მჯერა რომ ყველა დიდი ბიზნესი ნულიდან დაწყებული ოცნებაა. ამბობს ბრენდ სისაური გრაინდერსის დამფუძნებელი თემურ სისაური, რომლის პირველად მედია სივრცეში გამოჩენა, რა თქმა უნდა, ჟურნალ Forbes-ის ქართულ გამომცემლობას უკავშირდება. რატომ Forbes-ი? პასუხი მარტივია. Forbes-ი თქო ყველა საქმიანი ადამიანი ინტერესდება. სისაური გრაინდერსის მთავარი სეგმენტით სწორედ ეს ადამიანები არიან, რომლებიც Forbes-ის ფურცლებზე დაბეჭდილი სტატიების კითხვისას ერთ ფინჯან ყავას აგემოვნებენ. ეს ყავა კი ბრენდი სისაური გრაინდერსია. ეს ის ინფორმაცია, რომელიც ბატონმა თემურმა თავად სტატიის ავტორს, სალომე ჭიპაშვილს სტატიაზე მუშაობისას გაანდო. ჩვენც რა თქმა უნდა ბრენდის მაღაზია სტატიის ავტორთან ერთად ვესტუმრეთ, რომელმაც საქმიანი დილის კამერასთან სტატიაზე მუშაობის საინტერესო პროცესი გაიხსენა. 18 წლის ასაკში იყო პირველად ყავასთან შეხება რა ქონდა, მამამ შეაყვარა და ყველაფერი იწყება აი სწორედ აქედან. დღესდღეობით შეიძლება ითქვას, რომ დღეში დაახლოებით 10-15 ფინჯან ყავას სვავს თვითონ. როდესაც მე მას კითხვა დავუსვი თუ რა საფასო სეგმენტზეა გათვლილი მისი ყავა, მან თქვა, რომ ეს ყველა მომხმარებლისთვის ხელმისაწვდომია, იმიტომ რომ არსებობენ ადამიანები, რომლებიც ბოლო თეთრები შეიძლება მოიგონ და იყიდონ სწორედ აი ეს ყავა, რადგან იციან, რომ ეს არის კარგი ყავა. წარმატებული ბიზნესი ესაა მხოლოდ ოცნება და ამოცნების გარშემო გაერთიანებული ენთუზიაზმიანი, კეთილი და დადებითი ადამიანები. საქმიანი დილის ობიექტს მიღმა არც სისაური გრაინდერსის თანამშრომლები დარჩენილან. მაღაზიაში მოფუსფუსე ყავის შერჩევაში დაუსტატებული გოგონები დღეში მრავალ სტუმარს თავაზობენ ყავას. ერთი ვნახოთ, ესეთი გვაქვს ფრანგული ნაზავი. აი ძალიან გემრიელია და ხშირად ანიჭებენ ჩვენი ერთგული მომხმარებლები ამ ყავას უპირატესობას კი. ესეთი ყავა რო ყველა გემოვნების ადამიანს ძალიან მოსწონს და ერთ-ერთი პოპულარულიც არის ჩვენს მაღაზიათა ქსელში. ყველაზე განსხვავებული, აი ვნახოთ მაგალითად ეთიოპია. მაინც ყავის სამშობლოდან არის ეთიოპია და ისეთი აი კარგად რო იგრძნობა ყავის გემო და ძალიან რო მოგეწონებათ და თქვენ სტუმრებსაც რო გააოცებთ ასე ვთქვათ სახლში. კომპანია სისაური გრაინდერსისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია მისი მომხმარებელი. როგორც კომპანიის დამფუძნებელი ამბობს, ისინი მათი დამფასებლებით და შემფასებლებიც არიან.
ყავის ყოველდღიური მომხმარებელი ვარ და რა თქმა უნდა, ახლა მიყვარს გემოვნებიანი ყავა. პირველ რიგში, იმიტომ რომ მართლა ძალიან კაი არჩევანია ყავას დროს ვაგრძნობ ყავის გემოს და რაც ასევე მნიშვნელოვანია, ძალიან კაი მომსახურება აქვს. როცა გიღიმიან მომხმარებელი ყოველთვის კმაყოფილია და ხანდახან თვითონ მათ გამოჩენილდება ხოლმე აქვს და ძალიან კარგი მომსახურება აქვს, ასე რომ ჩვენ ვიმჩნევთ ეს არის. სირთულეები ეს ხომ ბიზნესისთვის ერთ-ერთი თანმდევი ელემენტია, არც ისაური გრაინდერსი ყოფილა გამონაკლისი. მთავარია შრომა და საქმის სიყვარული. ეს ორი მახასიათებელი კი კაპიტალის დაგროვებაში ნებისმიერი პროფესიის ადამიანს დაეხმარება. ბევრი სირთულეების გადალახვა მოუწია, როგორც ჩემთან საუბარში აღნიშნა. ერთ-ერთი სირთულე, რაც იყო, ეს იყო უცოდი ნორობა და ბიზნესისადმი არასწორი მიდგომა და აქვე აღნიშნა, რომ ამის აღიარების მას არ სცვენია და ის რომ ოცნება განეხორციელებინა ბიზნესთან, ამისთვის ყველაფერი გააკეთა, ბევრი ისწავლა, ბევრ ლიტერატურას გაეცნო, დადიოდა გამოფენებზე, ხვდებოდა სხვადასხვა ადამიანებს, თითოეულ ყავის მართვას თავად ეცნობოდა, რომ მომხმარებელთან მიეტანა ნამდვილი ყავის გემო. სამომავლო გეგმებს რაც შეეხება ის ნამდვილად ამბიციურია. სისაური გრაინდერსი წარმოდგენილი იქნება ყველგან, ყველა ქალაქში, ყველა ქუჩაზე, ყველა რესტორანში, სავაჭრო ცენტრებში, ასე რომ დალოდება ნამდვილად ღირს. მანამდე კი ყავისა და ჩაის ამ პატარა სამყაროში, რომელსაც ბრენდი სისაური გრაინდერსი ქმნის, ჟურნალი Forbes-ის სტატია ნამდვილად გამოგზაურებთ. გალტენ-ტაგარტის საქართველოში ტურიზმის სექტორის კვლევის შედეგებზე გუშინაც და კიდეშ გუშინწინაც საკმაოდ სლად ვისაუბრეთ და იქვე დაკვირდით კონკრეტული შეფასებებისა თუ მშრალი სტატისტიკის მიღმა თავად ამ ანგარიშის ავტორი საინვესტიციო კომპანიის მმართველ დირექტორსაც უმასპინძლებდი. ოთარ შარიქაძე შემოგვიერთდა უკვე საქმიანი დილის სტუდიაში დილამშვიდობის და ვიდრე საუბარს დავიწყებდეთ ოთართან, მოკლედ მინდა აღნიშნო, რომ ანგარიშის მიხედვით ტურიზმი საქართველოს ეკონომიკის ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი სექტორია და უცხოური ვალუტის შემოდინების ძალიან მნიშვნელოვან წყაროს წარმოადგენს. კვლევაში საუბარია ტურიზმის სტატისტიკაზე, რომლის მიხედვითაც 2017 წელს საქართველოში და მე აქვე გთხოვთ, რომ არაუღრიოთ ტერმინოლოგია და შეფასებები ტურისტსა და ვიზიტორებს შორის. საქართველოში 3.5 მილიონი ტურისტი ეწვია 2017 წელს და ტურიზმიდან მიღებულმა შემოსავლებმა 2 მილიარდ 800 მილიონ დოლარს გადააჭარბა. გალტენ-ტაგარტის პროგნოზით შესაძლოა წელს საქართველოს 4 მილიონ 200.000 ტურისტი ეწვიოს და 2022 წლისთვის კი წამყვანი საინვესტიციო ბანკის პროგნოზი 7 მილიონ 600.000 ტურისტი აკეთებს სწორებას, რაც არც მეტი არც ნაკლები საქართველოს მოსახლეობაზე ორჯერ მეტია. ტურიზმი არის მთავარი თემა ოთართან სასაუბროთ, მაგრამ სამთვიანი პაუზა, რომელიც მან დაიკავა საქმიან დილაში არ მოსვლით, იყო ახსნილი ძალიან ბევრი ყველა დღე მაგ დათვლილი და რამდენი შეხვდები ამას ვაძახებს. ყველა ჯერზე კი, არ არსებობს. და მაგრამ ვიცით რა ის აქტივობა, რითაც გალტენ-ტაგარტი განსაკუთრებით პირველი კვარტლის განმავლობაში 2018 წლის იყო დაკავებული, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ბონდების გამოშვება. მინდა მოკლედ ეს კვარტალი ოთარ გალტის ჭრილში შევაჯეროთ და მერე გადავიდეთ ტურიზმზე, რომელიც ბევრი ვისაუბრეთ. მადლობა მოწვევისთვის. მადლობა ოთარ მომზადებისთვის გისმენთ. თქვენს მსმენელებს. რაც შეეხება პირველ კვარტალს, ანუ საერთოდ უნდა ითქვას ხოლმე, რომ ფინანსურ სექტორში პირველი კვარტალი გამოირჩევა, ასე ვთქვათ, წლის მომზადებით, იმიტომ რომ საჭიროა რომ კომპანიებმა დახურონ თავისი ანგარიშები. აუცილებელია რომ თქვათ ბონდების გამოშვების შემთხვევაში თქვათ იყოს აუდირებული დასკვნები. ანუ ეს არის ხოლმე პერიოდი, როდესაც დავგეგმოთ წელიწადი, დავიწყოთ უკვე მუშაობა, იგივე დოკუმენტაციაზე, პროსპექტუსების წერა, ასე შემდეგ. თუმცა იყო ერთი ტრანზაქცია, რა თქმა უნდა, იყო შავი ზღვის ვაჭრობის და განვითარების ბანკის ობლიგაციის გამოშვება. ჩვენ გამოუშვით 25 მილიონი ლარი. ეს იყო მათი თუ არ ვთქვი მეორე ობლიგაცია საქართველოში. ასევე გეგმება კიდე ერთი ობლიგაცია მათ მიერ გამოსაშვები რამდენიმე თვეში და რეალურად ვფიქრობთ, რომ ძალიან ძიმე და ისეთი დატვირთული წელიწადი იქნება. სიახლეებით იქნება კორპორატიული ბონდები, იქნება საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტების მიერ გამოშვებული ობლიგაციები და კიდე სხვა სიახლეები, რაზეც წლის განმავლობაში ალბათ არაერთხელ მოგვიწევს თქვენთან მოსვლა და ამაზე საუბარი. და კომერციულიც იმედი აქვს ლოკალური ბიზნესებიც აქტიურობენ. დღესდღეობით მუშაობთ უკვე
3-მდე კომპანიასთან, ვინც განიხილავს ბონდების გამოშვებას, უკვე სხვა ეტაპზე ვართ ამ ტრანზაქციის. ასევე მინდა ვთქვა, რომ ალბათ ეს წელს იქნება პირველი წელიწადი, როცა შეიძლება ქალზე ბაზარზე გამოვიდეს სააქციო განთავსებები, ანუ აქციების განთავსებები მოხდეს საფონდო ბიუჯეტზე, რაც უკვე სიახლე არის. ასე ვთქვათ, კაპიტალის ბაზარი შეიძლება ითქვას, რაც მეორე ეტაპზე გადის განვითარების, რომ აღარ ავარ შესაძლებელი მხოლოდ ბონდების გამოშვებით, არამედ უკვე კომპანიები ფიქრობენ კაპიტალის მოზიდვას. ნუ ეს გამომდინარეობს ასევე იქიდან, რომ თვითონ ეკონომიკა სჭირდება უკვე კაპიტალის ჩასხმა. ანუ რეალურად ხდება ის, რომ ბევრი კომპანიებიც აქვს ძალიან დიდი განვითარების გეგმები, მათ სჭირდებათ კაპიტალის დაფინანსება. ანუ არ შეიძლება კომპანია დიდი ხანი ვითარდებოდეს მხოლოდ ცეცხლით. ამიტომ დღესდღეობით გამიხილავთ ამასაც, ვფიქრობ, რომ ინვესტორებიდანაც არის გარკვეული მოთხოვნები ამ ტიპის ინვესტიციებზე, იქნება კერძო განთავსებებიც, ასევე საჯარო განთავსებები, ასე რომ საკმაოდ საინტერესო წელიწადი გვეუბნება. კარგი, ტურიზმისკენ გადმოვინაცვლოთ უკვე მიუხედავად იმისა, რომ უმრავლესობა ჩვენი მაყურებლისა პირდაპირ ეთერში უყურებთ ამ თემას და მადლობა იმ აქტივობისთვის, რაც მომდინარეობდა თქვენი კითხვებიდან გამომდინარე, რაც გალტენ ტაგარტის მიმართ და BMG-ის მიმართ ისმოდა, თუმცა თანმიმდევრობით. მაშინ როცა დაიწყო BMG-ის ჩვენი თანამშრომლობა, ტურიზმი ყოველთვის იყო მნიშვნელოვანი მიმართულება გალტენ ტაგარტისთვის, მაგრამ ის რაღაცა, როგორ გითხრათ, დოზირებულად იყო წარმოდგენილი რა. ფაქტია, რომ ჩვენ თვალწინ ზუსტად ტურიზმის სექტორის დასთან ერთად ძალიან ყურადღებაც გაიზარდა გალტენ ტაგარტის ამ მიმართულებით. გაშდნენ დამატებითი ანალიტიკოსები, გააძლიერეთ გუნდი, რომლებიც ევას ქვეშ არიან მოქცეული, ბოჭარიშვილის გულისხმობ. ოთარ, ეს ტრენდი თავიდანვე იყო თქვენთვის განჭრეტადი, რომ სექტორი ესეც დასაჩვენებდა, მიუხედავად იმისა, რომ პროგნოზები ყოველთვის გამოკვეთილი იყო ამ სექტორზე. ანუ როგორღაცა ეს თან რეალურად შევხედოთ ისტორიას, ბოლო 10 წლის განმავლობაში მე სიტყვა ვიზიტორებს გამოვიყენებ, რომელშიც როგორც ახსენე შედიან ერთდღიანი ვიზიტორები ამ შემდეგ, არა მარტო ტურისტები. მათი ზრდა ყოველ წელს იყო 22% საშუალოდ. რაც არის სასწაული ციფრი არის. თან რეალურად როცა ვიტყვით, რომ ხედავთ, რომ გარშემო არ იყო ყოველთვის რაღაც სტაბილური სიტუაცია ჩვენ რეგიონში, ეს ციფრი რომ მზარდია, ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. ასევე ჩვენ აღვნიშნეთ ჩვენ კვლევაში და რაღაც იგივე იმ გუშინ წინ ღონისძიებაზე, რომ სექტორი გადავიდა რაღაც სხვა ეტაპზე, რაც მივახციეთ გარკვეულ დონეს, როცა თქვა 10 წლის წინ იყო, რომ ოღონდ ტურისტი ჩამოვიდეს ქვეყანაში და რას არ ვიზავთ და დღეს უკვე გვაქვს იმის ფუფუნება, რომ თქვა დავიწყოთ ტარგეტირება, ვინ გვინდა, რამდენს ხარჯავენ, როგორ გავაკეთოთ, რომ კიდე ერთი დღე დარჩნენ, როგორ გავაკეთოთ, რომ მეტი დახარჯონ, მეტი დოლარი დარჩეს ქვეყანას. რა ეფექტი აქვს ამას, რა გავლენა ექნება თქვა ამ ტურიზმ სექტორს, იგივე კვების მრეწველობაზე, მშენებლობაზე და სხვა სექტორებზე. ანუ უკვე ხდება ამ სექტორის ანალიზი და რაც მთავარია და ჩვენ ამას უკვე სერიოზულად ვაკეთებთ რამდენიმე წელიწადია, ამის პროგნოზირება. ანუ დღეს ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ, რომ ტურიზმის სექტორი უკვე შედგა, ეს აღარ არის რაღაცა მზარდი სექტორი, იმიტომ რომ რეალურად ეკონომიკის 18%-ია. ვეღარ იტყვით, რომ ეს არის რაღაცა მზარდი, რაღაც პატარა სექტორი, ეს უკვე სერიოზული სექტორი, რომელსაც არა მარტო 18%-ია რეალურად, მას აქვს დიდი გავლენა სხვა სექტორებზე. და არა მარტო ამას, უბრალოდ ხალხი იცნობს ქვეყანას. საკუთარი პოზიციონირება საკმაოდ ფარად მოახერხა ამ დროის. ასე სხვა რაღაცებიც, ანუ რეალურად ტურისტი რომელიც ჩამოდის ქვეყანაში და ეს რეგულარული ტურისტი ხდება, იგივე საქართველოს ცნობადობა იზრდება ქვეყანაში, ხო სწორი ვარ? ანუ არ არის მხოლოდ ის, რომ რაღაც 2 დღით დაიჯავსოს სასტუმრო ქვეყანაში. ანუ ამის გამო იყო, რომ თქვა ჩვენ გალტენ ტაგარტში გავაძლიერეთ ჩვენი ესე თქვა პროგნოზირების გუნდი და დღესდღეობით გვაქვს ანალიტიკა, რომელიც კი მოცემული იყო იმ რეპორტში, რა თქმა უნდა, თუმცა არის უამრავი ინფორმაცია, რომელიც ჩვენ გვაქვს, რომელიც უკვე მიეწოდება კლიენტებს, ვინც გვიკვეთავენ გარკვეულ კვეთებს. ეს დაკვეთები მოდის, თქვა, იგივე ანალიზი რეგიონალურ ჭრილში, იგივე ანალიზი, თქვა, რა კატეგორიის კლიენტებზე უნდა გააკეთონ აქცენტი, რა ტიპის სასტუმროები უნდა აშენდეს, უფრო თქვა, იყო ნათქვამი რამდენიმე დღის წინ, რომ გვაქვს გარკვეული რისკი იმასთან მიმართებაში, რომ არის ძალიან ბევრი 5-წლიანი სასტუმრო. და გვაქვს ნაკლებობა იგრძნობა 3 და 4 ვარსკვლავიანი სასტუმროები რეგიონში თუნდაც. ეს რეალურად გონია, რომ დიდი ის არის გამოწვევა ქვეყნისთვის და ჩვენ ეს დალაგდება. ანუ მაშინ როცა გვინდა რომ თან საქმიანი ტურიზმი გავაზარდოთ, ანუ რეალურად 5 ვარსკვლავიანი სასტუმროების კლიენტურასთან დაკავშირებით ჯერ ისევ გვჭირდება ბევრი რაღაც გაკეთება, რომ ამ ნაწილში მოსაზიდი ყავს სტუმრები და გვაქვს ნაკლებობა ჩვეულებრივი დამთვალიერებელი ტურისტებისთვის შესათავაზებელი. თუმცა ეს ნაწილი იფსება, ასე თქვა, Airbnb-ის და ამ ტიპის სერვისების მე რაც თქვა ხალხი აქირავებს თავის ბინებს, იმიტომ რომ გამოჩნდა კიდევ ასეთ კვლევაში, რომ ძალიან გაზრდილია რაოდენობები ამ ბინების გაქირავების, თუმცა მათი დაწესებულება საკმაოდ დაბალია, 48% იყო 2017 წელს. მაგრამ
მაგრამ მე მგონი რომ ეს დაალაგდება, ეს არის გარკვეული pipeline ანუ სასტუმროები რომელსაც გაიხსნას და ჩვენ ხედავთ უფრო და უფრო მეტ ინვესტორს, ვინც ფიქრობს 3-4 წლიან ბრენდირებულ და არაბრენდირებულ სასტუმროს რეგიონებზე. ასევე მნიშვნელოვანია იგივე ინფრასტრუქტურის ინვესტიციები, რაც მთავრობა აკეთებს და სხვა პოლიტიკები, იმიტომ რომ რეალურად დღესდღეობით ჩვენ გვაქვს 3 ნაწილი ქვეყანაში, არის თბილისი, რომელიც რეალურად უკვე ჩამოყალიბდა როგორც ტურისტული ჰაბი, გვაქვს კახეთი გარკვეულწილად, რომელიც ღვინის ტურიზმზე არის მიბული და ბათუმი. ანუ რეალურად ვავითარებთ ახლა რაღაც არის ზამთრის ტურიზმი, რა თქმა უნდა, გუდაური ბაგურიანი, თუმცა ვითარდება მესტია, ვითარდება სხვა გარკვეული ტურიზმის მიმართულებები და მას ჭირდება კიდე წახმარება. სადაც რეალურად არ არსებობს სასტუმროები, რომ უბრალოდ ტურისტი დარჩეს. მაგრამ მე მგონი ეს გარკვეულ დრო ჭირდება, ეს ყველაფერი მოვა და ჩვენი პროგნოზია რომ წელს ველოდებით 4.2 მილიონ ტურისტს და 2022 წლისთვის ვფიქრობთ რომ ეს ციფრი მიაღწევს 7.6 მილიონს, რაც ორჯერ აღემატება ჩვენი მოსახლეობის რაოდენობას. რეალურად ამ ციფრით ჩვენ გაუტოლდებით უკვე ძალიან ბევრ ჩვენ მეზობელ ევროპელ ქვეყანას, როგორც არის უნგრეთი, სლოვაკეთი და ასე შემდეგ. ნუ ხორვატიამდე შორს ვართ. შორს ვართ, მაგრამ მაშინ როცა სწორება არის თუნდაც ევროპის ერთ-ერთ ყველაზე ღარიბ, მაგრამ მაინც შემდგარ ქვეყანაზე როგორც ბულგარეთია, ალბათ ეს ისეთი გამოწვევების წინაშე გვაყენებს, რისთვისაც განსაკუთრებულად უნდა იყოს მზად. მნიშვნელოვანი გალტენდაგარტის ფორუმში ალბათ ის იყო, რაც სხვა შორის ძალიან ბევრმა აღნიშნა, მე რომ მოგვეწონა რომ უფრო მეტ საუბრობდით პრობლემებზე და გამოწვევებზე ბიზნესიდან გამომდინარე. ოთარ გალტის ჭრილიდან გამომდინარე, თქვენ რა გამოწვევებს დაასახელებდით, გარდა იმისა, რაც ჩამოთვალეთ, რომ pipeline-ში არის თემები, რომელიც დაალაგდება. კი ბატონო, არის მაგალითის გამოწვევები, როგორც არის კვალიფიციური მუშახელი. ეს რეალური პრობლემა არის, ამას აღიარებენ როგორც არსებული კომპანიები, ისევე კომპანიები, რომელიც აპირებენ შემოსვლას ჩვენთან ამ სექტორში, იმიტომ რომ რეალურად ჭირს ძალიან კვალიფიციური სერვისის მიღება. თუმცა უკვე აყალიბდება გარკვეული ცენტრები, მაგალითად აჭარა გრუპი, რომელსაც ყავს უკვე გარკვეული თვალსწრაფი 2000 ადამიანზე მეტი მუშაობს ამ ჯგუფში და უკვე კვალიფიკაცია მათ ამ ჯგუფში არსებობს და ეს დანერგილი არის. თუმცა რეგიონებში განსაკუთრებით ჭირს ამ კვალიფიკაციის შენარჩუნება. ასევე პრობლემას შევეხებოდი მე, რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურას, სადაც ვახსენეთ და ეს კეთდება და ამას ერთ დღეში არ მოელება, ეს მოსალოდნელია, რომ ამას გარკვეული დრო ჭირდება. მაგალითს მოგიყვანთ, ველაპარაკებოდი რამოდენიმე დღეს ამ ფორუმის დროს ერთ-ერთი ინვესტორს, ვინც იძახოდა, რომ უბრალოდ დასალაგებელიაო, ასე ვთქვათ, ტურისტებისთვის საინფორმაციო ცენტრები, რომ ხელმისაწვდომი იყოს ინფორმაცია, მაგალითად ყვებოდა, რომ მისი პარტნიორი, რომელიც ჩამოვიდა თბილისში, ძალიან სამწუხარო რაღაც მოხდა არის, მაგრამ აეროპორტიდან რუსთაველამდე მოიყვანეს $100 ტაქსით. რაც უბრალოდ მიმაჩნია, რომ არასწორი რაღაცა არის, როცა სტანდარტული ფასი არის მგონი 30 ლარი, 35 და უბრალოდ იმიტომ, რომ ჩამოდის ალბათ შარვალ კოსტუმში ჩაცმული ტურისტი, მესმის რომ ვართ გაჭირებული ქვეყანა, უბრალოდ რაღაცა მიუღებელი მეჩვენება ეს, როცა გვინდა რომ ვიყოთ რაღაცა ტურისტული მიმართულება, სადაც ვიღებთ ყველას და თომარ მასპინძლეობით გამოვირჩევით რა. უბრალოდ ეს შემთხვევებით არსებობს, ანუ ვფიქრობ, რომ უფრო მეტი ინფორმაცია საჭირო რომ მიეწოდებოდეს ტურისტებსაც და ამით ვიძახით იმას, რომ ჩამოვა უფრო მეტი ტურისტიც და იგივე ის ტაქსისტი იქნება თუ ნებისმიერი სხვა ამ სფეროში დაკავებული ადამიანი უფრო მეტ დოლარს იპოვის. არა იმითი რომ ერთი კლიენტიდან აიღო $100, არამედ 100 კლიენტი ჩამოვა და ის ყველა რომ ნორმალურ ფასს გადაიხდის, ის ხალხი დაბრუნდება და უფრო გრძელ ვადაში შევხედავთ ამ დოლარის მიღებას. ამ შეხვედრაზე წარმომადგენლები იყვნენ კერძო სექტორის წარმომადგენლები და ვეცადე რომ მაქსიმალურად სრულად ყოფილიყავი საქმის კურსში რა ხდებოდა ამ შეხვედრაზე და ფაქტობრივად მთელი მსვლელობა ამ ფორუმის თვალს ვადევნებდა ისე როგორც აქტიურობდნენ ჩვენი მომხმარებლები. მათი მხრიდან რა ვთქვათ შენიშვნები არსებობს, ან იგივე თქვენ როგორც საინვესტიციო კომპანია რა ინტერესი და კითხვები არსებობს ხოლმე ძირითადად ინვესტორების მხრიდან, როდესაც ამ დარგში ამ სფეროში ისეთი იყო რომ არ დაგვესრულებინა მართლა გეუბნები მე მგონი დილამდე არ მორჩებოდა არც მე ველოდი კიდევ რაც საჯაროდ ჩანდა იმის გარდა სოციალურ ქსელში Facebook-ში ცალკე მესიჯებიც ამას მოწმობდა ეს ხელაწეული უკაცრავ აი კიდევ ერთხელ ყოველას ბოდიშუხდი ვინც ხელაწეული დავტოვე და კითხების თემა იყო უბრალოდ ვიცი რომ გალტი მომავალში ამას გაგრძელებას აპირებს ამგვარი ფორუმებისა და ანალიტიკისა ნუ მთავარი კითხვებია ასე თქვათ უნდა გაკეთდეს თუ არა სასტუმრო თბილისში ან ბათუმში რომელი რეგიონი შევარჩიოთ თქვათ საუბარია ბევრი რაჭაზე. ანუ არის თუ არა უკვე რაჭა ინფრასტრუქტურულად ისე დალაგებული, თქვა უკვე ინვესტიციების კეთება შეიძლებაოდეს და კიდევ ანუ ესეთი კითხვებია საუბარია, რამდენი ოთახი უნდა იყოს, რა ტიპის სასტუმრო უნდა იყოს, იმიტომ რომ საქართველოს რაღაცნაირად პოზიციონირებს უკვე რაღაც ნიშურ მიმართულებაში, აღარ ხდება რაღაცა როგორც თქვა თურქეთში როგორც არის მიღებული რაღაც სტანდარტული მასიური სასტუმროები, უფრო მივდივართ ნიშური პატარა ზომის რაღაც სპეციალიზირებული ღვინოზე, კულინარიაზე, ეკოტურიზმზე სპეციალიზირებული მიმართულებით, რაც ჩემი აზრით სწორია.
ისტორია. როცა ვართ ასეთ პატარა ქვეყანა და გარშემო გვყავს ვთქვათ მოთამაშეები, როგორც არის თურქეთი, რომელიც რეალურად თავაზობს ინვესტორებს, ტურისტებს მასიურ ტურიზმს. ასე რომ მე მგონი ეს მიმართულებებია, სადაც რეალურად არის ანუ ინტერესი ამ სფეროს მიმართ, დარწმუნებული ვარ, რომ ინვესტიციები გაიზრდება და გაგრძელდება და რაც თავარია მე რაც მომეწონა იმ ჩვენ კვლევის ფარგლებში და იგივე ფორუმის დროსაც რომ მთავრობაც და ასე ვთქვათ კერძო სექტორიც ერთ გვერდზე არის, ანუ ერთი მიმართულებით მიდიან, რაღაცა არ დამინახია მე იქ რაღაცა გაუგებრობა ორ სექტორს შორის, რომ რატო ვაკეთებ ამას. გადაბრალებები და ხო, რაღაცა რეალურად ერთ-ერთი გამოწვევით კი ერთი აქვს. ყველაფერი ერთ სექტორია, სადაც თანხდებით ყველა. რაღაცა ვიძახით, რომ სწორი რითმით მივდივართ. არ მგონია რაღაც აჩქარება იყოს საჭირო რაღაცა მე მგონია რომ უკვე სექტორი გადავიდა ინდონეზე რომ კერძო სექტორსაც შეუძლია უკვე ამის ლოკომოტივი იყოს და აღარ იყოს საჭირო მაინდა-მაინც მთავრობისგან რაღაც დირექტივების გამოცემა მთავრობამ აიღო ის მიმართულება რომ შეასრულოს ინფრასტრუქტურის განვითარების ნაწილი და ასე თქვა ასევე თქვა იგივე ის რომ აკეთებს მარკეტინგულ კამპანიებს გარკვეულ მიმართულებებზე ქვეყნებში და ამით იზიდავს ტურისტებს დანარჩენი მე მგონია უკვე სექტორი იმდენად დიდია რომ შეუძლია გაიწოვოს ეს მოთხოვნილება პასუხისმგებლობის და მოგებებით ამ შემთხვევაში ორივე მხარე რეალურად. ჩვენ უახლოეს მომავალში 14 დაანონსა რომ კიდევ გვექნება საშუალება რომ უმასპინძლოთ გალტენტაგარტის მმართველ დირექტორს მადლობა ოთარს მობრძანებისთვის. ეხლა კი საქმიანი დილის მაყურებელს ტრადიციულად ექსკლუზიურად ექნება შესაძლებლობა გაიგოს გამოცემა Forbes Georgia-ს მაისის ახალი ნომრის თემატიკის შესახებ. საინტერესო cover stories და გმირები არიან თანამედროვე ანტრეპრენერებიც, ლიდერბორდები, რა თქმა უნდა სიახლეები. რით არის გამორჩეული ყველაზე გავლენიანი ბიზნესის გამოცემის ქართული სახლი მიმდინარე თვეში და რას უნდა ელოდოს მკითხველი. ძირითადი თემატიკა მარიამ ადამიანს და ანუკა ჯოხაძემ მოიხილეს, მე უკვე მაქვს. Forbes-ი. წინა არის ხო, რა ვიცი. წინა არის საქართველოს ფოსტა ლიონი, იმიტომ რომ ეს ლევან ჩიკვაიძეა, საქართველოს ფოსტის გენერალური დირექტორი და ის ჩვენთვის ლიონია. და მასთან ერთად არის ზაზა შენგელია. ბრაო რეკორდსი, რომელსაც ძალიან კარგი შედეგი ჰქონდა გრემის ფარგლებში და ზოგადად მგონია რომ შოუ ბიზნეს და ხარისხიან შოუ ბიზნეს ჭირდება მიყოლა. კაი, დანარჩენი არ მინდა, ბევრჯერ ვილაპარაკებ კიდე ქართულ Forbes-ზე. მარიამ ადამიანს და ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი ვნახოთ ამასობაში ოთარსაც გავაცილოთ. Forbes Georgia-ს მაისისთვის მიმოხილვას ლიდერბორდებით გავხსნის, სადაც საკმაოდ ვრცელი სტატია დაეთმო ქართულ მედიცინას, სახელწოდებით ქართული მედიცინა ძვირი და დაბალპროდუქტიულია. სტატიაში ვკითხულობთ, რომ თითქმის ორჯერ მეტი ექიმი ჰყავს საქართველოს, ვიდრე საშუალო ევროპულ ქვეყანას და თითქმის ორჯერ ნაკლები ექთანი. ამის მიზეზებზე და გამოწვევებზე უკვე ვრცლად გამოცემაში შეგვიძლია ვიკითხოთ. მარიამ, ლიდერბორდებით დაიწყეთ, არ შემიძლია ეს ლიდერბორდებით რო არ გავაგრძელო. ერთი საინტერესო სტატია გვხვდება დასაქმების ანატომია, რომელშიც აღნიშნულია რომ საქართველოს ბიზნეს სექტორში დასაქმებულთა რაოდენობა ყოველწლიურად იზრდება და ის რა თქმა უნდა გაზრდილია წინა პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით და ასევე Forbes-ი გვთავაზობს ეკონომიკის სამინისტროს უახლესი ანგარიშის მიმოხილვას, რომელიც გრაფიკულად არის ჩაშლილი და მე მგონი ნამდვილად საინტერესოა და დაინტერესდება მკითხველია. დაგეთახმო კიდევ ერთი სტატია, რომელიც ზურა ჯაფარიძის ავტორობით გამოქვეყნდა მიმდინარე თვის ნომერში, ეს არის დიდი ბიუროკრატია, მცირე თავისუფლება და აქვე ვკითხულობთ, მე პატარა ამონარიც წავიკითხავ, სანამ ადამიანებში არსებობს რწმენა, რომ სახელმწიფო გარეშე საკუთარ თავს ვერ მივხედავთ, რომ სახელმწიფოს გარეშე ვერ იარსებებს ეკონომიკა, სპორტი თუ კულტურა, მანამ იარსებებს გაბერილი ბიუროკრატია, რომელიც სახელმწიფო განათლების სისტემის მიერ ზომბირებულ ადამიანებს დაარწმუნებს საკუთარი არსებობის აუცილებლობაში. შესაბამისად, მანამდე იქნება ეკონომიკური თავისუფლება შეზღუდული. უფრო დეტალურად კი ჩვენს მაყურებელს და დაინტერესებულ პირებს Forbes Georgia-ს მაისისთვის ნომერში შეუძლია რომ ამოიკითხოს. ზურა ჯაფარიძის სტატიას ერთ-ერთი კიდევ ცხელი თემა მოსდევს, ასე ვთქვათ, სანდრო თარხან-მოურავის სტატია საარჩევნო სისტემის ტყვეობაში. ავტორი გვიყვება თვითონ სისტემის ნაკლოვანებების შესახებ და ასევე ხაზს უსვამს საერთაშორისო გამოცდილებასაც, რომელიც მართლა საინტერესოა, იმიტომ რომ ახლოვდება საპრეზიდენტო არჩევნები, რომელზეც, ასე ვთქვათ, უკანასკნელად დაურჩევთ პირდაპირ წესით პრეზიდენტს და გონი ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სტატია იქნება ჩემი გათვლებით Forbes-ი, იმიტომ რომ ცხელი თემაა და ყველა საინტერესოა. და კიდევ ერთი აქტუალური თემა, რომელსაც Forbes-ის ფურცლები დაეთმო, ეს არის ცარიელი შპრიცების გაყალბებული რეფორმა და მინდა აღვნიშნო, რომ ეს არის სტატია, სადაც საუბარია ქართულ ნარკოპოლიტიკაზე, რომელიც ქვეყანაში შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი ყველაზე მკაცრია. ქვეყანაში ხშირად მცირე ოდენობებად
ერთ დონეზე გაცილებით ნაკლებია კანონით განსაზღვრული, ხოლო პრობლემულ მომხმარებელთა რაოდენობა ქვეყანაში სამწუხაროდ წლიდან წლამდე იზრდება, ალბათ დამეთანხმებიან უკან. შედეგად დოზირებით უამრავი ადამიანი კვდება, ხოლო მისგან დასაცავად ერთადერთ ეფექტიან მედიკამენტ ნალოქსონზე ხელმისაწვდომობა კვლავ ძალიან დაბალია ქვეყანაში. საინტერესოა, რომ ბევრმა ადამიანმა კიდევ უფრო გათვითცნობიერებული ვიყოთ ამ საკითხში და მე მგონი საინტერესოა აუცილებლად. ძალიან ბევრი წაიკითხავს და გამოსმაურება მოყვება, მგონი. მარიამ, შენი არ ვიცი, მაგრამ ყოველი Forbes-ის გამოსვლისას მე ყველაზე მეტად ველოდები cover stories. რომელიც ამ თვეში ორია და ძალიან საინტერესოა. ნუ რა თქმა უნდა, ერთ cover story-ს შენ დაგითმობ, ეს ჩემ თავზე ავიღებ, რომელიც გვყვება Bravo Records-ის 7 წლიანი წარმატების ისტორიას და Bravo Records-ი რა თქმა უნდა ზაზა შენგელიას გარშე წარმოუდგენელია. ავტორის სტატიაში გვყვება წარმატების შესახებ, როგორ მიაღწია Bravo Records-მა წარმატებამ, რომელიც ყველაზე ბოლო წარმატება ნიუ-იორკში გამართულ Grammy-ის დაჯილდოებაზე მოვიდა, სადაც რეზიდენტის ალბომმა გამარჯვება მოიპოვა ნომინაციაში საუკეთესი ლათინური როკი. ამ ალბომში შესული ერთ-ერთი სინგლი კი მოგეხსენება Bravo Records-ში იყო ჩაწერილი. ნუ ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდი წარმატებაა. მაქვს პატივი ამჯერად წარვადგინო რიგით მეორე cover story, რომელიც საქართველოს პოსტალიონს დაეთმო ლევან ჩიკვაიძეს. მე მოკლე ანგარის გავაკეთებ საქართველოს პოსტის 2018 თანამშრომელი 914 ლარის საშუალო ხელფასი ბოლო 6 წლის მანძილზე სახელმწიფო ბიუჯეტში შეტანილი 40 მილიონ ლარზე მეტი და კიდევ უფრო მეტი დეტალი და ექსკლუზივი შეგიძლიათ იკითხოთ Forbes Georgia's მაისის ნომერში. Forbes-ი ასევე არ გვაკლებს ინფორმაციას საგადახდელო ბალანსის გაუმჯობესების შესახებ, ასევე გვთავაზობს ახალგაზრდა მეწარმეების შესახებ სტატიას და ასევე Forbes-ის მაისის ნომერი სრულდება ძალიან საინტერესო სტატიით პირველი გილდიის ვაჭრის შესახებ გვყვება. მე მგონი საინტერესოა და მე მგონი ნამდვილად ღირს რომ გადავხედოთ მაისის ნომერს. ასე რომ მიკითხეთ Forbes-ი და იყავის წარმატებული, მე კი დავამატებ, რომ დღეს მე და ანუკას მასპინძლობდა და რა თქმა უნდა Forbes სასტუმრო Biltmore თბილისი, ასე რომ მომავალ შეხვედრამდე. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ეკალმის შემდეგ დაანონსებული წიგნის დროა საქმიანი დილაში და იმაშიც დარწმუნებული ვარ, რომ ნინიატე დათო დღეს წინა პარასკევის საპასუხო სიტყვასაც მოგვიბზადებდნენ და ინფორმაციებსაც მოძებნიდნენ. მოგესალმებით, ნინია მაჭარაშვილი და დათო გორგილაძე გვერდებიან საქმიანი დილის ეთერში. ტაში ამხანაგებო, ტაში! მოგესალმებით ანა, მოგესალმებით გიორგი. წიგნის დროს დაპირებული ინფორმაციის გაზიარებით დავიწყებთ, რასაკვირველია. მოკლედ გიამბობთ კვლევის შესახებ, რომელიც ორგანიზაციამ EICT ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის დაკვეთით 2013-15 წლებში ჩაატარა.
როგორც გასულ რუბრიკაში აღვნიშნეთ, კვლევის გამოქვეყნების შემდეგ თითქმის 3 წელია გასული, თუმცა მგონია, რომ ის კვლავ საინტერესო და არც თუ ისე ძველია. გამოკითხვაში ჩართული იყვნენ როგორც გამომცემლობები, დისტრიბუტორები, წიგნის მაღაზიები, ასევე ელექტრონული წიგნების მაღაზიები, კულტურულ საგანმანათლებლო ცენტრები, ბიბლიოთეკები და მკითხველი. ეროვნული ბიბლიოთეკის ინფორმაციით 2015 წელს საქართველოში 4173 წიგნი გამოიცა, 2014-ში კი 2964. საშუალო ტირაჟი თითოეული დასახელებისთვის 15 წელს 1000 ცალი იყო, ხოლო 2014-ში 600 ცალი. 2015 წელს საქართველოში გაიყიდა დაახლოებით 2,5 მილიონი, ხოლო 2014-ში 2,400,000 წიგნი. საერთო ჯამში მისი წლის მანძილზე გაყიდული წიგნების ჯამურმა ღირებულებამ 27 მილიონ ლარს მიაღწია, რაც საკმაოდ შთამბეჭდავი რიცხვია ჩემი აზრით. მე იმაშიც დარწმუნებული ვარ, რომ არც იმის მოკვლევა თუ გნებავთ გამორჩევა გაგიჭირდებოდათ. თქვენს არაჩვეულებრივ წყვილს, რომელი ჟანრის წიგნებია საქართველოში ყველაზე პოპულარული, მე მგონი ჩვენი საქმიანი მაყურებელი იმაზე მეტად დარწმუნდა, რომ წიგნის დროს წამყვანები ამ ხრივაც გამორჩეული გურმანები ბრძანდებით. ვიმუშავეთ, კი ბატონო. გაყიდული წიგნებიდან 2015 წელს 45% იყო მხატვრული, 20% იყო პროფესიული, ხოლო 11% იყო საბავშვო ლიტერატურა. 2014-ში 40% იყო მხატვრული, 21% პროფესიული, ხოლო 14% ეჭირა საბავშვოს. რაც შეეხება 2013 წელს, ოდნავ უკან რო ჩავიდეთ, მხატვრული იყო 35%, 20% იყო პროფესიული, ხოლო 14% იყო საბავშვო. როგორც ხედავთ, პროფესიული ლიტერატურაზე ინტერესი, მათ შორის ბიზნეს ლიტერატურასაც გულისხმობ, წლიდან წლამდე უფრო და უფრო იმატებს. და ამ სისფერით რეალურად ყველაზე მეტად იმატებს, როგორც სურათი გვითანებს ბიზნეს ლიტერატურაზე. მოთხოვნილება გასული პარასკევის ანას რეპლიკას მე გამოვეხმაურები. ამავე კვლევამ აჩვენა ასევე, რომ მამაკაცებთან შედარებით ქალების გაცილებით დიდი ნაწილი კითხულობს წიგნებს, ქალების 58%, ხოლო მამაკაცების 38%. ამასთან მამაკაცების თანაბარი ნაწილი კითხულობს როგორც მხატვრულ და ასევე არამხატვრულ ლიტერატურას. მაშინ როცა ქალები ძირითადად მხატვრული ლიტერატურის კითხვით არიან დაკავებული. ნინია და თუ რა განაპირობებს ჯამში მაინც წიგნების გაყიდვებას, ესეც ძალიან საინტერესო ამბავია და ნინია და იმაშიც დარწმუნებული ვარ, რომ შეგექნება შენი პირადი დამოკიდებულება და ინფორმაციები ამ საკითხთან დაკავშირებითაც რა ხდება ამ ნაწილში. კი ბატონო, კვლევამ ასევე აჩვენა ეს შედეგი მხატვრული ლიტერატურის მკითხველები წიგნების შერჩევის კრიტერიუმების მიხედვით მკითხველების ნახევარზე მეტი წიგნის შერჩევისას ახლობლებისა და მეგობრების რეკომენდაციით ხელმძღვანელობს, ეს გახლავთ 53% მკითხველებისა. დიდი ნაწილი წიგნებს ავტორის მიხედვით არჩევს 44%, კვლევის შედეგად აღმოჩნდა, რომ მკითხველების 25-დან 28%-მდე იმ წიგნს არჩევს წასაკითხად, რომლის შესახებ ერთხელ მაინც სმენია დადებითი შეფასება და მკითხველების 18% იმ წიგნებს არჩევს წასაკითხად, რომლებსაც მიაჩნია, რომ აუცილებლად წასაკითხია. თუ სხვა სტატისტიკაზეც ყველაფერი ვთქვით, მოდით ისიც დავასახელოთ, რომელი იყო 2015 წელს ყველაზე პოპულარული წიგნების, როგორი იყო ყველაზე პოპულარული წიგნების სია. ის ასე გამოიყურებოდა ჟან-პოლ სარტრის გულისრევა, გაბრიელ გარსია მარკესის იცხოვრო რომ მოხვე, დენიელ კიზის ყვავილები ელჯერნონისთვის, ჯეიმს დაშნერის ლაბირინთში მორბენალი, ერიხ მარია რემარკის სამი მეგობარი, ასევე ფრედერიკ ბეკბედერის 99 ფრანკი, ჯონ გრინის ბედის ვარსკვლავის ბრალია, ასევე იყო მოწინავე პოზიციებზე ჰარპერ ლი, თავისი უკვდავი წიგნით ნუ მოკლავ ჯაფარას და კასანდრა კლერი ძვლების ქალაქით. ძალიან დიდი შესავალი გამოგვივიდა, ამიტომაც მე მგონი დროა რომ გადავიდეთ ჩვენს მთავარ თემაზე. დღეს საკმაოდ არატრადიციული გადაცემა გვაქვს, რადგან წიგნის დროს არა მხატვრულ ლიტერატურას, არამედ სამეცნიერო წიგნს უთმობთ, რომლის მთავარი კითხვაა, თუ როგორ ყვებით ამბავს საკუთარი თავის შესახებ, როგორ ვცდილობთ ავხსნათ ჩვენი ამჟამინდელი მდგომარეობა იმით, რასაც ისტორიას უწოდებთ და როგორ ვიჯერებთ, რომ ისტორია მართლაც ობიექტური მეცნიერებაა. ამ წიგნის მთავარი ფოკუსი ერთ ისტორიულ ან ნახევრად ისტორიულ ამბავზე სწორდება, რომელიც დღეს ჭეშმარიტებად ითვლება ქართულ და სომხურ ისტორიოგრაფიაში. ამ ფოკუსის მიხედვით მე-7 საუკუნის დასაწყისში ქართული და სომხური ეკლესიები გაეყვნენ ერთმანეთს და ამის შემდეგ დაიწყეს დამოუკიდებლად განვითარება და ეგრეთ წოდებული ნაციონალური ტრადიციების შექმნა. ავტორის თქმით, ამ წიგნის მთავარი მიზანი იმის ჩვენება, თუ როგორ ხდება ერთი ისტორიული მოვლენის კონცეპტუალიზაცია, მისი მუდმივი შევსება, განვრცობა და ნარატიული სქემის რეპლიკაცია. ამ წიგნში საუბარია თანამედროვე ქართულ ისტორიოგრაფიაზე, ეთნიკურ და რელიგიურ ნაციონალიზმზე,
სიგრძმზე, ერთი თითქოს პერიფერიული მოვლენის ფონზე, რასაც ქართულ სომხური საეკლესიო განხეთქილება ჰქვია. ეს წიგნი ოქსფორდის უნივერსიტეტში რამდენიმე წლიანი სწავლისა და შემდგომ მუშაობის შედეგია. და მოხარულები ვართ, რომ წიგნის დრო მის ავტორს, თავისუფალი უნივერსიტეტის მართვისა და საზოგადოებრივი მეცნიერებების სკოლის დეკანს ნიკოლოზ ალექსიძეს დაუთმობთ, რომელიც სულ რამდენიმე წამში შემოგვიერთდება. მოგესალმები ნიკოლოზ, დიდი მადლობა რომ შემოგვიერთდი. ჩვენ შესავალში დაგვავიწყდა გვეთქვა რომ ოქსფორდის დოქტორი ხარ. მე რო ოქსფორდის დოქტორი ვიყო და ვინმე რომ გამოტოვოს რომ და არ ახსენოს, ალბათ ხმას აღარ გავცემ არასდროს თუ რამე უარეს არ ვიზამ. რაც შეეხება ჩვენს მთავარ თემას. შენ მთელი რიგი საკითხების გამოსაკვლევად ერთი კონკრეტული ისტორიული მოვლენა აირჩიე. ქართული და სომხური ეკლესიების შორის განხეთქილება. რატომ მაინც და მაინც ეს მოვლენა და არა რაიმე სხვა? ორი პასუხი აქვს მაგას, ან შეიძლება მეტიც. ხა ერთი არის იმიტომ რომ ადამიანი რომელიც თქვათ კითხულობს ლიტერატურას, გულისხმობს სამეცნიერო ლიტერატურას, ხო თქვათ შუა საუკუნეების ისტორიოგრაფიას, სომხურს განსაკუთრებით, ნახავს რომ ეს ერთი ამბავი არის სულ. ანუ ყველა ვინც არ უნდა წერდეს ამ რეგიონის ისტორიაზე, ვერ აცდება ამ ერთ კონკრეტულ ამბავს. თითქოს რაღაც გარდამტეხი მოვლენა არის, ხო? ესეც ხედავდნენ კიდეც, რომ არსებობს ისტორია, რომელიც არის რაღაც სტრუქტურირებული ფენომენი, იმიტომ რომ ისტორია არის ესე ვთქვი, აწყობილი რაღაცა არის, კონსტრუქცია და ამ კონსტრუქციაში ერთი ცენტრალური მოვლენა ყოველთვის არსებობს, ხო? ყველა ესე ვთქვი, ნაციონალურ ისტორიას აქვს ესეთი კონსტრუქცია, რომელიც არის დაშენებული რაღაც ცენტრალურ მოვლენებზე. ასე ცენტრალური მოვლენა აღმოჩნდა ესეც განსაკუთრებით, როცა საუბრობთ სომხურ ნაციონალურ ისტორიოგრაფიაზე, საუბარია როგორც შუა საუკუნეების, ისე თანამედროვე ისტორიოგრაფიაზე. მეორე მიზეზი რატომაც ეს არის, იმიტომ რომ როგორც მე როგორც აღმოვაჩინე, ეს არის ერთგვარი ამხსნელი საშუალება, ხო? ანუ მე თუ ისტორიის ფუნქცია რა არის, ხო? ნაციონალური ისტორიის, რომ ავხსნა რატომ არის ისეთი, როგორიც ვარ, როგორც წესი, რატომ არ ასეთი კარგი, როგორიც ვარ, ხო? მე ავხსნა რატომ არ ასეთი კარგი, როგორიც ვარ, მივდივარ სადღაც ამხსნელ სხვა სისტემებამდე და ეს მოვლენაც ესეთი ამხსნელი საშუალებაა, რომ აი რატო ვარ მე ესეთი კარგი და რატომ არიან სხვები ესეთი ცუდები, რაც ყველა ამბის თავარი თემა არის. ნიკოლოზ, შემდეგი კითხვა იქნება ჩვენ მსმენელს ვუამბებთ კითხვების შესახებ ჩვენს ნარატივში, რომელიც ამ წიგნში მთავარი კითხვებია. გაეცა თუ არა პასუხი და ორი ძალიან მოკლედ რომ ვუამბობთ მსმენელს თავარი კითხვების თავარი პასუხები რა იყო? ეს არის პასუხების გაცემა ზოგადად სულამას ვამბობ ხოლმე რა სტუდენტებსაც მაგას ვთქვი რომ უთხრა პასუხები და მოსაწყენი რაღაცა ზოგადად უფრო საინტერესოა. კვლევამ რა გვაჩვენა ესე რა ვთქვი? ხო, უფრო სწორად დასმული კითხვა ვერ უფრო საინტერესოა მე როგორც თქვენს კარგად იცით. და იცით რას გულისხმობ აქ რომ თვითონ ისტორიოგრაფიაზე როცა ლაპარაკობთ, ხო, ორ ნაწილად არის გაყოფილი ისტორიკოსები ზოგადად და ისტორიოგრაფია. ერთნი არიან ისინი, ვინც აი რაღაც წყაროს კითხულობენ როგორც საშუალებას, რომელიც შენ პასუხებს გაგცემს, მოგცემს კითხვებზე, ანუ მოგიყვება ამბავს რაღაცებზე, რაც შენ გაინტერესებს. მეორე ნაწილი არის ისტორიკოსებისა, რომლებიც უფრო კონცენტრირებულია იმ ადამიანებზე, რომლებიც ამ კითხვებს სვამენ, ხო? ანუ პასუხების გაცემა თითქოს რაღაც მეორე ხარისხოვანია. მე უფრო იმისი ჩვენება მინდოდა ამ წიგნიდან, რომ არის რაღაც კითხვები, რაზეც პასუხის გაცემა ფაქტობრივად შეუძლებელია და როგორც კი შეეცდები რომ პასუხი. მაგალითად, კონკრეტულ მაგალითს მოყვანა შეიძლება ესეთი რთული იყოს და ტექნიკური. მაგალითად, ძალიან კონკრეტული ისტორიული მოვლენა, რომელიც ჩვენ ვფიქრობთ, რომ მოხდა, ხო, რაღაც 560 წელს რაღაცა მოხდა. ის თუ ეს ამბავი მოხდა თუ არა და მოხდა ამ დროს თუ არა, უკვე ეს თქვა რიტორიკული და იდეოლოგიური მოვლენა არის, ხო? და მეორე ხარისხოვანია ეს ვთქვათ, მართლა მოხდა თუ არა, იმიტომ რომ ის არის, როცა ასე დაშორებულ პერიოდზე გვაქვს საუბარი, როცა ყველა ავტორი, რომელიც ამაზე წერს, ყველა ავტორს აქვს რაღაცა იდეოლოგიური მისია, როცა ის ასრულებს, კი ან არა და ეს ვთქვათ, ობიექტური პასუხის გაცემა არის ძალიან რთული რამ. და მეც ამას ვთვლი, ჩაგეკითხებ მაშინ, ძალიან განსხვავებულია შეხედულებები ამ ფაქტის შესახებ ქართულ და სომხურ წყაროებში? კი, ძალიან განსხვავებული არის იმიტომაც, რომ მაგალითისთვის, როგორც თავიდანაც გითხარით, მთელი
შუა საუკუნეების ისტორიის, მაგრამ არც ერთი სომეხი ისტორიკოსი ვერ აუდის ამას, ანუ ვერ აურიდებს გვერდს, ანუ მისთვის ეხლა რაც ხდება არის ორგანულად იმის შედეგი, რაც მაშინ მოხდა და ძირითადად მოხდა ის, რომ ქართველებმა უღალატეს, ეს ყოველთვის ასე არის, რომ მოღალატე ქართველებმა გააკეთეს რაღაცა დაანგრიეს ერთიანობა კავკასიაში და აი ეხლა რაც ხდება და ეხლაში იგულისხმება როგორც მე-17 საუკუნე, ისე 21 საუკუნე არის შედეგი ამ თავდაპირველი ღალატისა. საქართველოში ეს არასოდეს არ იყო. ანუ ქართველი ისტორიკოსებს ფაქტობრივად არ აქვს ამაზე საუბარი შუა საუკუნეების ლაპარაკობა. ერთი ავტორია მე-11 საუკუნეში, რომელიც ამ პერიოდს ლაპარაკობს, მაგრამ ისიც ესე მეორადი წყაროებით და თავისი რაღაც ორგანული ცოდნა არ აქვს. მაგრამ ის ნიშნავენ რა არის? და ან იქნება არიდებს თავს ამაზე ლაპარაკს. ესეც ხო არის შანსი? კი, არის შანსი და შანსი კი არა და ასეც არის ალბათ, იმიტომ რომ მისთვის ეს მოვლენა შეუძლებელია ყოფილიყო, იმიტომ რომ საქართველოს ისტორია, მისი აზრით, ქართული ეკლესიის ისტორია არის ერთი დიდი მონოლითური ამბავი, რომელიც დაიწყო, როცა ჩვენ გავქრისტიანით, მას შემდეგ არანაირი ცვლილება არ მომხდარა, არაფერი არ შეიძლება მომხდარიყო, ეს არის ერთი დიდი მართლმადიდებლური ამბავი. ხო, ძალიან მსგავსი არის იმისა, რაც ჩვენ ეხლაც გვაქვს, თქვა ნაციონალურ ისტორიაში და ნაციონალურ ნარატივში, რომ საქართველოს ყოველთვის ასეთები ვიყავით, ყოველთვის რაღაც გამორჩეულები ვიყავით და ყოველთვის იყო მცდელობა, რომ ეს გამორჩეული ქართველობა ვიღაცას გადაეგვარებინა, ესე იყო ყოველთვის და ეხლაც ესე არის, ხო? ამიტომ ეს ვთქვათ, შეიძლება დეტალები განსხვავდება, მაგრამ ორივე ნაციონალურ ნარატივის მთავარი ამოცანა არის ეს, რომ ახსნას აი ეს სხეული, რასაც ისინი ნაციას ეძახიან, როგორ არსებობს და რატო არსებობს. საინტერესოა, წაიკითხა თუ არა ეს ვინმე ისეთმა მკვლევარმა, ვინც ასე ვთქვათ, სომხური მხრიდან უყურებს ამ ამბავს. იცით რა შესაძლოა, მე არ ვიტყოდი რომ ეს წიგნი ქართული, ანუ კითხვიან გამომდინარე ეს გამოშვების ქართული მხრიდან უყურებს. პირიქით, ჯერ ეს წიგნი მაინც ამას ბევრს არ წაუკითხავს, იმიტომ რომ სულ რამდენიმე დღის გამოცემულია პირდაპირ მნიშვნელობით, მაგრამ მე ძალიან დიდი ეჭვი მაქვს, რომ ზუსტად ერთნაირ პრობლემას შექმნის ეს სომხური ისტორიოგრაფიის და ქართული ისტორიოგრაფიისთვის ზუსტად ერთი და იმავე მიზეზების გამო. ანუ შეძელი ნეიტრალური ხაზი და აი ზუსტად კითხვის დასმა მინდოდა შესაბამისის თუ იგეგმება ქართულ ენაზე, სომხურ ენაზე, ანუ ვიზეც არის და ეკუთვნის თარგმნა. შეიძლება ითარგმნოს, მე არ ვაპირებ ამის თარგმნას. აღარ მინდა ამ თემაზე უკვე მუშაობა, რამის სხვას გაკეთება მინდა ძალიან დიდი ხანია ეს 10 წელი მაინც არის რაც დაახლოებით ამ თემაზე მუშაობ და მაგრამ თუ იმას მომდება თარგმნა რატომაც არა. მე ვფიქრობ ეს მნიშვნელოვანია, იცით რატომ არის მნიშვნელოვანი? არა მაინც იმ ისტორიული დეტალების გამო, რომელიც შეიძლება ძალიან სპეციფიურია და ძალიან ცოტა ადამიანისთვის არის ეს რელევანტური ეს ისტორიული დეტალები, მაგრამ ნიშნავენ იმ თვალსაზრისით, რომ მე მგონი ერთი მცდელობა მაინც არის, რომ გადავლახოთ ეს ძალიან ტრადიციული, ნაციონალური და ნაციონალისტური ხედვა ისტორიისა, რომ აი ისტორიის ფუნქცია არის, რომ ამიხსნა საკუთარი თავი. არ არის ეს ისტორიის ფუნქცია და კი ბატონო, ხო, პრინციპში მე ვაპირებდი ასე ტატოს მეკითხა ამოწურა თუ არა ეს თემა ბოლომდე და კიდე აპირებს თუ არა კვლევის გაგრძელებას, მაგრამ გვიპასუხა. კიდე ერთ კითხვას დავსვამ თუ შეიძლება. ტატო შენ უკვე ამაზე ისაუბრე, მაგრამ უფრო კარგად და დეტალურად რომ ჩავყვეთ, ვის გააბრაზებს კონკრეტულად შენი კვლევა საქართველოში. შენ როგორ გონია და არა მხოლოდ საქართველოში. ბევრს, ავარაუდოთ ერთი მთავარი მიზეზის გამო, იმიტომ რომ ჩემთვის როგორ ვიხარ, მე უბრალოდ იმის ჩვენება მინდა რომ ჩვენ რო გონია რომ არსებობს დიდი სხვაობა მეცნიერულ ანალიტიკურ ისტორიოგრაფიასა და მითოლოგიურ ასე ვთქვათ აზროვნებას შორის და ვამბობთ რომ აი ეს არის მეცნიერება, ეს არის მითოლოგია. სინამდვილეში ის ესე ვთქვათ ზღვარი ძალიან ფრთალია. ერთიც და მეორეც ცდილობს რომ ახსნას. როგორც კი შენ ახსნას ცდილობ, ვერაფრით ვერ გაიქცევი კონსტრუქციის შექმნას. როგორც კი კონსტრუქციის შექმნას დაიწყებ, ვერ გაიქცევი ამ კონსტრუქციის, ესე ვთქვათ, ბურჯებს ვერ გაიქცევი. როგორც კი ამ ბურჯების შენებას იწყებ, აუცილებლად ხდება სტერეოტიპული, აუცილებლად ხდება იდეოლოგიზებული და დააშენე. ამიტომ შეიძლება ბრჭყალებში გააბრაზოს ისინი, ვისთვისაც ეს ნათელი სურათი, ლოგიკური სურათი საქართველოს ისტორიისა შეიძლება ამით დაირღვას და იდენტობის კრიზისი დაიწყოს. და ბოლო კითხვას დაგისვამ, სად უნდა იპოვნონ დაინტერესებულმა ადამიანებმა ეს წიგნი, როგორ გაეცნონ, პრეზენტაცია თუ იგეგმება თბილისში ან სად იპოვნონ? პრეზენტაცია იგეგმება, დაზუსტებულად არ არის როდის.
გაცნობა შეიძლება ონლაინ მაღაზიებში ცხადია, Amazon-იდან დაწყებული თვითონ ამ გამოცემლობის საიტზე. ხა ეს გამოცემლობა საკმაოდ ძვირფასი გამოცემლობა არის და ფასიც აქვს საკმაოდ შესაბამისი. ამიტომ მე ხა ნამდვილად ვერ ვიტყვი, რომ ესე იგი დაერიეთ და იმედად ამ მომენტისთვის სტატისტიკურად ყველაზე ძვირადღირებული ქართველი ავტორი ხარ. ხო, ღირს მე მგონი რაღაც 100 евро. ნამდვილად ყველაზე ძვირადღირებული ქართველი ავტორი. მაგრამ როგორც ყველაფერი სხვა, არ ვიცი ამის თქმა შეიძლება თუ არა, მაგრამ ალბათ PDF-ად გავცელდება მალე. მე არ მეწყინება პირიქით სიამოვნებაში. წარმატებას გისურვებთ. მადლობა. სამომავლო კვლევებშიც და ამ წიგნის პოპულარიზაციაშიც და შევხვდებით მომდევნო პარასკევს. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა ძალიან საინტერესო სტუმრისთვის, ძალიან საინტერესო საუბრისათვის, ძალიან საინტერესო წიგნის დროისთვის. დათო გორგილაძე და ნინია მაჭარაშვილი იყვნენ საქმიანი დილის ეთერში წიგნის დროით. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება და დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. ევროპის დღე 2018. ჩვენი მრავალფეროვანი ევროპა. 5 მაისი, თბილისი, რიყის პარკი, 12-დან 17 საათამდე. გიწვევთ ევროკავშირის წევრი ქვეყნების სანახავად. კულტურული წარმოდგენები, თამაშები და პრიზები. მრავალფეროვანი გასართობი პროგრამა მთელი ოჯახისთვის. 17 საათიდან 19 საათამდე. შეჯიბრი ქუჩის კალათბურთში. 19 საათზე გალა კონცერტი. ნათია თოდუა, ნინო ქათამაძე და ჯგუფი ინსაიდი. ევროპის დღე 2018. პირველი მაისიდან თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმება საქართველოსა და ევროპის თავისუფალი ვაჭრობის ასოციაციის ყველა წევრ სახელმწიფოს შორის ამოქმედა. ნორვეგიის და ისლანდიის შემდეგ ასოციაციას კიდევ 2 წევრი ქვეყანა, შვეიცარია და ლიხტენშტაინი დაემატა. რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოში წარმოებულ პროდუქტებსა და სერვისების დიდ ნაწილს სატარიფო ბარიერების გარეშე 14 მილიონიან მაღალმწყიდველობითი უნარის მქონე სამომხმარებლო ბაზრებზე განთავსების შესაძლებლობა აქვთ. დამატებითი კონკრეტიკით თემაზე ახლა უკვე თათია ჩაფიჩაძე სტუმართან ერთად გვერდება საქმიანი დილის ეთერში. თათია, დილა მშვიდობის და მივესალმები შენ სტუმარს. დილა მშვიდობის, ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დიახ, შვეიცარია და ლიხტენშტაინი ევროპის თავისუფალი ვაჭრობის ასოციაციაში შედიან, რომელთანაც შეთანხმებას საქართველოს მხელი 2016 წლის 27 ივნისს მოაწერა. ორგანიზაციის წევრ 2 ქვეყანასთან, ისლანდიასთან და ნორვეგიასთან თავისუფალი სავაჭრო სივრცე უკვე 2017 წლის 1 სექტემბრიდან მოქმედებს, ხოლო შვეიცარიასთან და ლიხტენშტაინთან, როგორც უკვე აღინიშნა, სატარიფო ბარიერების გარეშე ვაჭრობის შესაძლებლობა 1 მაისიდან მოგვეცა. შეთანხმების თანახმად საქართველოში წარმოებული ნებისმიერი სამრეწველო პროდუქცია ამ 4 ქვეყანაში დამატებითი საბაჟო გადასახადების გარეშე შევა, ასევე მნიშვნელოვანი ტარიფებით და შეღავათებით ისარგებლებს სოფლის მეურნეობის პროდუქციაც და სხვა ტიპის პროდუქციაც, რომელიც საქართველოში იქნება წარმოებული. უფრო მეტი დეტალებით და კონკრეტიკით თემაზე საუბარს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს საგარეო ვაჭრობის დეპარტამენტის ხელმძღვანელთან მარიამ გაბუნიასთან ერთად გავაგრძელებთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დამატებითი ინფორმაცია მაინტერესებს თქვენგან და ალბათ ჩვენს მაყურებელსაც კონკრეტულად რომელ პროდუქციაზე და ვის შეეძლება EFTA-ს ქვეყნებში პროდუქტის გატანა. მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის უპირველეს ყოვლისა, რაც შეეხება ევროპის თავისუფალი ვაჭრობის ასოციაციასთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების ამოქმედებას, რა თქმა უნდა, ყველა ქართული პროდუქტის ექსპორტიორს შეუძლია ამ შესაძლებლობით ისარგებლოს. თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ინდუსტრიულ პროდუქტზე მთლიანად განულებული არის საიმპორტო გადასახადი, ხოლო რაც შეეხება სასოფლო-სამეურნეო პროდუქციას, ჩვენი საექსპორტო პოტენციალის აბსოლუტურ უმრავლესობაზე ასევე განულებული არის საიმპორტო გადასახადი, რაც შეეხება დანარჩენ პროდუქციას, მათზე ან პრეფერენციული რეჟიმი არის დაწესებული, რაღაც ნაწილი ამოღებაში არის, რაც ნიშნავს იმას, რომ მათზე ჩვეულებრივ ასეთი პროდუქტები ჩვეულებრივად დაიბეგრება, ისევე როგორც საქართველოს გარკვეული პროდუქცია ამოღებაში დატოვა. თვითონ მოლაპარაკებებს რაც შეეხება, თვითონ შეთანხმება ცოტა რთული საქმელია, რამდენადაც ევროკავშირისაგან განსხვავებით, EFTA-ს წევრ ქვეყნებს სატარიფო პოლიტიკა ინდივიდუალური აქვს, ანუ ევროკავშირს ერთიანი სატარიფო პოლიტიკა ყველა 28 ქვეყანასთან და შესაბამისად ერთიანი სატარიფო ბადი არსებობს მათთან, რაც შეეხება EFTA-ს წევრ ქვეყნებს. თითოეულ ქვეყანასთან ცალკე ვაწარმოებდით მოლაპარაკებებს და ცალკე დანართი ახლავს თითოეული ქვეყნისათვის თუ რა ბენეფიტებით შეიძლება ისარგებლოს ქართულმა ექსპორტირებმა. რა შესაძლებლობას იძლევა ეს ყველაფერი რეალურად? რამდენად დიდ ბაზრებზე ვსაუბრობთ, ვიცით რომ საკმაოდ მაღალმწყიდველოვნარიანობითი ბაზრებია ეს ამ ქვეყნების და რისი შესაძლებლობა გვაქვს რეალურად? რამდენად რეალისტურია ეს ყველაფერი, რომ მოხდეს გაიაროს შესაბამისი ავტორიზაცია და მოხდეს ამ პროდუქციის გატანა? ჩვენ ვიცით რომ 2017 წლის
1 სექტემბრიდან ამოქმედა ორ ქვეყანასთან, მაგრამ თუ გადავხედავთ საქსტატის მონაცემებს, რაღაც მნიშვნელოვანი ზრდა ამ პერიოდში და თუნდაც საექსპორტო ჩამონათვალი არც ისე დიდია. დღესდღეობით რა შესაძლებლობა გვაქვს? დიახ, მე დაგეთანხმებით, რომ ამ ქვეყნებთან ჩვენი ვაჭრობა დიდი მასშტაბის არ არის. ძირითადად ჩვენ ვაჭრობთ ამ 4 ქვეყნიდან ძირითადი ჩვენი ექსპორტი გადის შვეიცარიაში, ნორვეგიასა და ისლანდიასთან, რომელთანაც 1 სექტემბრიდან ამოქმედა ეს შეთანხმება, მინიმალური გვაქვს ვაჭრობა, მაგრამ ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ რამოდენიმე თვე თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების სრული ამოქმედებისათვის ძალიან ცოტა არის. ანუ შედეგებზე რო ვისაუბროთ, 1 წელი უნდა იყოს მაინც გასული თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების ამოქმედებიდან, იმისათვის რომ ჩვენ რეალური ანალიზი გავაკეთოთ და რეალურად ვთქვათ, რა პოტენციალი გამოავლინა ქართულმა პროდუქტმა ამ ქვეყნების ბაზარზე. თუმცა ჩვენი დიდი იმედი გვაქვს, რომ სრულად ამ შეთანხმების ძალაში შესვლის შემდეგ ამ პოტენციალს ჩვენი ექსპორტიორები გამოიყენებენ. განსაკუთრებით დიდი რომელ პროდუქციას აქვს უფრო მეტი შესაძლებლობა ამ ბაზრებზე მოთხოვნა რაზეა და მთავარი ხარვეზი რა იკვეთება, რატომაც თქვათ ამ ეტაპზე ვერ ხერხდება და თქვათ ისეთ ქვეყნებთან ზეგობს საუბარი, რომელიც საკმაოდ მაღალი სტანდარტების დაკმაყოფილება მოგვიწევს. რა არის მთავარი? რა თქმა უნდა, თქვენ სწორად ახსენეთ სტანდარტების დაკმაყოფილება, მინდა აღვნიშნო, რომ EFTA-ს წევრ ქვეყნებს ისეთივე მოთხოვნები აქვთ პროდუქციის უვნებლობის და უსაფრთხოების მიმართ, როგორც ეს ევროკავშირის ქვეყნებს აქვს. შესაბამისად, როგორც იცით, ჩვენ ევროკავშირთან ვალდებულებები გვაქვს აღებული ვაჭრობის სფეროში კანონმდებლობის ეტაპობრივი დაახლოების და აი ეტაპობრივი დაახლოების პარალელურად რა პროდუქციაც დაიშვება ევროკავშირის ბაზარზე, ანალოგიური პროდუქცია დაიშვება ასევე EFTA-ს წევრი ქვეყნების ბაზარზე. შესაბამისად, ჩვენი ქართული პროდუქტი ეტაპობრივად მოხვდება ამ ბაზრებზე, თუმცა ეხლა ამ ეტაპზე მაგალითად დაბალი რისკის მქონე პროდუქცია, როგორიც არის პირველადი სასოფლო-სამეურნეო პროდუქცია, გადამუშავებული სახით სასოფლო-სამეურნეო პროდუქცია, რა თქმა უნდა, ეხლავე შეუძლიათ ამ პროდუქციის ექსპორტიორებს ეს პროდუქტი გაიტანონ EFTA-ს წევრი ქვეყნების ბაზარზე. რაც შეეხება მაღალი რისკის პროდუქციას, როგორიც არის მაგალითად ხორცისა და რძის პროდუქტები, ამ ტიპის პროდუქცია იმისათვის, რომ ეს პროდუქტი როგორც ევროკავშირის, ასევე EFTA-ს წევრი ქვეყნების ბაზარზე გავიტანოთ, ჩვენ გარკვეული რეფორმები უნდა გავატაროთ სურსათის უვნებლობის სფეროში. ეს ქვეყანას უკვე დაწყებული აქვს, როგორც იცით, ჩვენ ნელ-ნელა ეტაპობრივად ვიღებთ გარკვეული პროდუქციაზე დაშვებას ევროკავშირის და ეხლა უკვე EFTA-ს წევრი ქვეყნების ბაზარზე და ჩვენ აქტიურად ვაგრძელებთ ამ პროცესს. ზუსტად იმავე პირობებით შეეძლებათ EFTA-ს წევრი ქვეყნებში გატანა, როგორც ევროკავშირის წევრი ქვეყნებში, თუ რაიმე დამატებითი მოთხოვნები და ბარიერები აქვს? არა, სურსათის პროდუქციის მიმართ უვნებლობის და უსაფრთხოების მოთხოვნების თვალსაზრისით ერთი და იგივე მოთხოვნები აქვს EFTA-ს წევრი ქვეყნებსა და ევროკავშირს. ინდოეთთან თავისუფალ ვაჭრობაზეც მინდა რომ მკითხოთ, ჯერ კიდევ 2017 წლის აპრილში თუ არ მეშლება, მინისტრი გახარია სტუმრობდა ინდოეთს და მაშინ ითქვა, რომ ანალოგიური ხელშეკრულების გაფორმებისთვის აუცილებელი იყო კვლევის ჩატარება, რომელსაც 6 თვე ჭირდებოდა და შემდგომ გადაწყდებოდა. გავიდა პრინციპში 6 თვიანი და რა უფრო მეტი პერიოდიც, თუ ჩატარდა ეს კვლევა და რა შედეგი დაიდო, რაც მთავარია. რა თქმა უნდა, ჩვენ ინდოეთთან თითქმის დავასრულეთ თავისუფალი ვაჭრობის გაფორმების მიზანშეწონილობის კვლევის ერთობლივი ანალიზი. შესაბამისად, აი მომავალ კვირას დაგეგმილი გვაქვს ვიდეო კონფერენცია ინდოეთთან, სადაც ალბათ უკვე საბოლოოდ შევჯერდებით ამ კვლევის შედეგებზე და შესაბამისად, როდესაც ეს კვლევა ოფიციალურად წარედგინება ინდოეთისა და საქართველოს მთავრობებს, შემდეგ უკვე მიღებული იქნება გადაწყვეტილება, დავიწყებთ თუ არა მოლაპარაკებებს ინდოეთთან თავისუფალი ვაჭრობის შესახებ. შეგვიძლია რამე დეტალი დღესდღეობით თქვათ, როგორ დასრულდა, თქვათ, რამდენად შესაძლებელი და რეალისტურია შეთანხმების გაფორმება, თუ ჯამიტებზე ვერაფერს ვერ ვიცი. სანამ კვლევა ოფიციალურად არ გამოქვეყნდება, რა თქმა უნდა, ალბათ არ იქნება სწორი კვლევის შედეგებზე საუბარი, თუმცა ჩვენ იმიტომაც დავიწყეთ დავაინიცირეთ ეს პროცესი ინდოეთთან, რომ ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს კიდევ ერთ დიდ ბაზარს გაუხსნის საქართველოს ექსპორტიორებს, იმისათვის, რომ შევიდნენ და აითვისონ ამ ბაზარი. ინდოეთთან სანამ გავაფორმებთ თავისუფალ ვაჭრობის ხელშეკრულებას, მინდა აღვნიშნო, რომ უკვე არსებული თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებებით ჩვენ ფაქტიურად მსოფლიოს სამომხმარებლო ბაზრის 1/3-ს ვფარავთ, 2.3 მილიარდის მოსახლეობის მქონე ქვეყნებთან გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ჩვენი ექსპორტიორები ამას სრულად გამოიყენებენ. რა თქმა უნდა, ამისათვის აუცილებელი არის თვითონ კერძო სექტორთან მუშაობა, გაცნობა ამ შეთანხმების შედეგების თუ რა პერსპექტივები იხსნება მათთვის ამ ბაზრებზე და მინდა აღვნიშნო, რომ აი EFTA-სთან დაკავშირებით მაგალითად ჩვენ მომავალ თვეში 7 ივნის ვაპირებთ დიდი სემინარის ჩატარებას კერძო სექტორისათვის. დაახლოებით 100 კერძო კომპანია იქნება მოწვეული ამ სემინარზე. ამ სემინარზე თვითონ ამ EFTA
204 წევრი ქვეყნიდან ჩამოვლენ ექსპერტები და ისინი თვითონ მიაწვდიან ინფორმაციას ჩვენს კომპანიებს, თუ რა პროდუქცია, როგორი მოთხოვნებით სარგებლობს მათ ბაზარზე და როგორ უნდა შეიტანონ კონკრეტული პროდუქტები ამ ბაზარზე. კი ბატონო, ევროკავშირის წევრ ქვეყნებზეც მინდა რომ გკითხოთ, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ბევრი ხელშეკრულება არსებობს უკვე და ბევრი ბაზარია გახსნილი ქართული მწარმოებლისთვის, რიცხვებში თუ გადავხედავთ, მიუხედავად იმისა, რომ მზარდია, მაინც არ არის ეს ის რა მოლოდინებიც იყო. თავარი ხარვეზი რა რჩება 2018 წელს და მოლოდინები როგორია? შარშანდელ 2%-იანიც დაიყო ჯამურად, როგორც მახსოვს, 13 იყო აქედან ექსპორტი. წელს რა ტენდენციები იკვეთება? ანუ როგორც მოგეხსენებათ, იმისათვის რომ თვითონ ევროკავშირთან ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება გრძელვადიან პერიოდზე არის გათვლილი და იმისათვის რომ ქვეყანამ ჩვენმა მოსახლეობამ სრული სარგებელი მიიღოს ამ შეთანხმებისაგან, ჩვენ უნდა სრულად შევასრულოთ ის ვალდებულებები, გავატაროთ ის რეფორმები, რომელიც ამ შეთანხმებით გვაქვს აღებული. მე უკვე ვახსენე, რომ ეტაპობრივად ჩვენ ამას ვაკეთებთ, მაგალითად, სურსათის უნებლობის სფეროში 74 ევროპულ დირექტივასთან უკვე დავაახლოვეთ ჩვენი კანონმდებლობა და ეს პროცესი გრძელდება. ეს პროცესი დაახლოებით 2027 წლამდე პერიოდს მოიცავს და ეტაპობრივად აი ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენი კონკრეტული მაღალი რისკის პროდუქტები, როგორც უკვე ვახსენე, ხორცისა და რძის პროდუქტები დამატებით დაიშვებიან ევროკავშირის ბაზარზე. მოლოდინები დიდი გვაქვს, თუმცა იმისათვის, რომ სრულად ვისარგებლოთ ამ შეთანხმებით, სრულად უნდა გავატაროთ რეფორმები, რომლებსაც ეს შეთანხმება ითვალისწინებს. გარდა რეფორმებისა, მეორე ნაწილია კიდევ ალბათ უშუალოდ მწარმოებლების დაინტერესება, სტაბილური მიწოდება, ეს პრობლემა იყო მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. დღესდღეობით თუ იცვლება ტენდენცია და თუ იზრდება, ასე ვთქვათ, სტაბილურობის განსაწარმოების რაოდენობაც და ვთქვათ რაღაც უფრო დაალაგებულად, ასე ვთქვათ, ამ ყველა პირობის გათვალისწინება მწარმოებლების მხრიდან. როგორც მოგეხსენებათ, არა მარტო ევროკავშირის ნებისმიერი ქვეყნის ბაზარზე რომ გაიტანო პროდუქტი და სტაბილურად დამკვიდრდე ამ ბაზარზე, ამისათვის უნდა იყო ერთგვაროვანი პროდუქციის დიდი რაოდენობით სტაბილურად მიმწოდებელი წლის განმავლობაში. შესაბამისად, აი ეს მოთხოვნები, ამ მოთხოვნების დაკმაყოფილება ჩვენ ცოტა გვიჭირს, რამდენადაც საქართველოს პატარა ქვეყანაა, ჩვენ მიწების კონსოლიდაციის პრობლემაც გვაქვს ქვეყანაში, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენი მიწის ნაკვეთები ძალიან მცირე მიწის ნაკვეთებია ფერმერების მფლობელობაში, მათი კონსოლიდაცია ვერ ხერხდება. შესაბამისად, მხოლოდ ერთ მცირე მეწარმე ვერ დამკვიდრდება ევროკავშირის ბაზარზე და ნებისმიერი სხვა ქვეყნის ბაზარზე სტაბილური მომწოდებელი დიდი რაოდენობით პროდუქციის ვერ გახდება. ამისათვის მათ უნდათ ხელშეწყობა და სწორედ ამას ემსახურება მაგალითად საქართველოს მთავრობის ინიციატივა, რომ კოოპერატივების დაარსების მეშვეობით ეს ფერმერები გაერთიანდნენ კოოპერატივში და ერთობლივი ძალებით მიაწოდონ პროდუქცია როგორც ევროკავშირის, ასევე ნებისმიერი სხვა ქვეყნის ბაზარს. ამაში ევროკავშირი ძალიან აქტიურად გვეხმარება. ენპარდის პროექტის ფარგლებში იგი აფინანსებს ამ კოოპერატივების შექმნას და ხელს უწყობს მათ და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ ეტაპობრივად ეს პროცესი აქტიურად განვითარდება და ჩვენი მეწარმეები გახდებიან ეს დიდი რაოდენობით პროდუქციის სტაბილური მიმწოდებელები. დიდი მადლობა, სხვადასხვა ქვეყნის ბაზრებზე. იმედი მაქვს, ერთი წლის თავზე უკვე შევაჯამებთ უფრო გაზრდილ რაოდენობას, ასევე ჩამონათვალის გაიზრდება თხილის, სუნამო, ძირითადად კოსმეტიკური საშუალებები ეს არის და გაყინული თევზი და ასე შემდეგ, ეს არის პროდუქტები, რაც ძირითადად რითაც ვაჭრობთ ეფტას ქვეყნებში ამ ეტაპზე და იმედი მაქვს მწარმოებლები გაითვალისწინებენ, შეასრულებენ და უკვე ახალი განახლებული მონაცემებით წარსდგებით მაყურებლის შესახებ. მარიამ გაბუნიას პასუხობდა ჩვენი დღევანდელი საქმიანი დილის შეკითხვებს. მადლობა თათია ჩაფიჩაძეს და მის სტუმარს ძალიან საინტერესო საუბრისთვის. წარმატებებს უსურვებს საქართველოს ამ მიმართულებითაც და ბევრი საინტერესო პროდუქტის შეთავაზებას, მათ შორის ეფტას ქვეყნებისათვის. ჩვენ კი ახლა ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით ერთი სიუჟეტი უნდა ვნახოთ, რომლის მიხედვითაც 1 და 2 თეთრიანი ხურდის დაბრუნება სავალდებულო აღარ იქნება. როგორ აღიქვა ეს მომხმარებელმა და რამდენად მისაღები აღმოჩნდა იმ მაღაზიებისათვის თუ საცალო ქსელებისათვის, რომლებიც 1 და 2 თეთრიან ხურდას აბრუნებდნენ. ნახოთ სალომე მეცხვარიშვილის სიუჟეტი. ერთთეთრიანი მონეტის დამზადება მთავრობას 2 თეთრი უჩდება. პრაქტიკამ კი აჩვენა, რომ ამ მონეტებს მომხმარებელი თითქმის არ იყენებს. სწორედ ამიტომ ხელისუფლებამ გადაწყვიტა 1 და 2 თეთრიანები მოხმარებიდან ამოიღოს. ახალი რეგულაციების ამოქმედებას ხელისუფლება 2019 წლიდან აპირებს. ცვლილება საქართველოს ეროვნული ბანკის შესახებ კანონში შედის. კანონპროექტის განმარტებით ბარათში წერია, რომ მოსახლეობა ამ მონეტებს პრაქტიკულად არ იყენებს, ხოლო მათი დამზადება და შენახვა მათ მსყიდველობით ღირებულებაზე ძვირიჭდება. წლიურად ამ მონეტების დამზადებისთვის სულ 360,000 ლარი იხარჯება. 1 და 2 თეთრიანებს თუ იყენებთ? არ ვიყენებ. არ ვიღებ საერთოდ. ტოვებ. რატომ?
არ ვიცი, მე მეკარგება ან რაღაცა და ვერ ვიყენებ, არსად არ მჭირდება. თუ რაღაცა ყუთები დგას, იმაში ყრი ხოლმე, თუ მიბრუნებენ. ხშირ შემთხვევაში არ მიბრუნებენ. ჩვენ არ ვიღებულობთ მაგ ფულს და რატო აღებულობენ ვერ გეტყვით. არ ვიყენებ. რატომ? და ვიცი, არ ვიყენებ. არ გადგება ზოგადად? ვიცი, ალბათ არა. მიმოქცევიდან 1 და 2 თეთრიანი მონეტების ამოღებასთან ერთად იცვლება დამრგვალების წესიც. ახალი წესებით ქვეყანაში ხურდაფულის დამრგვალება 5-ის ჯერად რიცხვებამდე იმოქმედებს. იმის გათვალისწინებით, რომ თანხის დამრგვალების პრინციპი გულისხმობს მის დამრგვალებას მეტობით, ან ნაკლებობით უახლოეს 5-ის ჯერად რიცხვამდე. კანონპროექტის მიღება ნაღდი ფორმით ანგარიშწორებისას გავლენას იქონიებს საქართველოს მოსახლეობაზე და მეწარმე სუბიექტებზე, რომელთაც რიგ შემთხვევებში შეუმცირდებათ, ან გაეზრდებათ მისაღების შემოსავალი. საცალო სავაჭრო ქსელებს დამრგვალების ახალ სისტემასთან კითხვები აქვთ. კომპანიების წარმომადგენლები ამბობენ, რომ 5-ის ჯერად რიცხვებზე ფასის დამრგვალება ასაწონ პროდუქციასთან დაკავშირებით სერიოზულ უხერხულობებს შექმნის და ორივე მხარეს დააზიანებს, როგორც მყიდველს, ასევე გამყიდველს. ძნელია მაგალითად სხვადასხვა ხილბოსტნის პროდუქტი, მაგალითად ხალი, ვაშლი, ატამი, რაც ესეთი პროდუქტია, ზუსტად 5 თეთრი სიზუსტით აიწონოს, ხო? ამ შემთხვევაში გვიწევს რაღაცა დამრგვალება. მომხმარებლისთვის ეს ცხადია გამოიწევს დისკომფორტს და უხერხულობას შეუქმნის ამ ამბავში. მაგალითად 46 თეთრის თუ აქვს, უნდა გადაიხადოს 50 თეთრის ან 45 თეთრის. მოკლედ იქნება არაზუსტი აღრიცხვა. ფასების დამრგვალების პრობლემა აუცილებლად იქნება და იმიტომ რომ ასაწონი პროდუქტი არის ის პროდუქტი, რომელიც არ მრგვალდება, იმიტომ რომ შეიძლება ისეთი წონა იყოს, არ არის შესაბამისი ფასი 5 ან 10 თეთრამდე დამრგვალებული და ვფიქრობ, რომ ერთგვარი ინსტრუქციაც მოყვება 2 თეთრიანების და 1 თეთრიანების ამოღებას, ინსტრუქცია თუ როგორ უნდა მოვიქცეთ. უნაღდო ანგარიშწორებას დამრგვალების მეთოდი არ შეეხება. კანონპროექტის ავტორები ამბობენ, რომ ბარათით გადახდის დროს დამრგვალების გამოყენება საჭირო არ არის, ვინაიდან უნაღდო ანგარიშწორების განხორციელება 1 თეთრის სიზუსტით არის შესაძლებელი. ხურდის 1 თეთრის სიზუსტით დაბრუნების ვალდებულება მაღაზიებისთვის 2011 წელს ამოქმედა. 7 წლის შემდეგ კი მთავრობა ამ რეგულაციას ნაწილობრივ აუქმებს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ევროპის დღე 2018. ჩვენი მრავალფეროვანი ევროპა. 5 მაისი, თბილისი, რიყის პარკი, 12-დან 17 საათამდე. გიწვევთ ევროკავშირის წევრი ქვეყნების სანახავად. კულტურული წარმოდგენები, თამაშები და პრიზები. მრავალფეროვანი გასართობი პროგრამა მთელი ოჯახისთვის. 17 საათიდან 19 საათამდე. შეჯიბრი ქუჩის კალათბურთში. 19 საათზე გალა კონცერტი. ნათია თოდუა, ნინო ქათამაძე და ჯგუფი ინსაიდი. ევროპის დღე 2018.
რეკლამის შემდეგ დავბრუნდით საქმიანი პირდაპირ ეთერში, პარასკევის ეთერში მიწურულს უკვე დრო არის, რომ ბითვური ჯგუფის სიახლეებზე ვისაუბროთ. ეფრემ ურუმაშვილი შემოგვერდება რამდენიმე წამში, თუმცა იქამდე ერთ ძალიან საინტერესო ვიდეო უნდა ვნახოთ. ბითვური ჯგუფმა განაახლა ლოგო, სრული რებრენდინგი შემოგთავაზა და ძალიან საინტერესო მაღალი ხარისხის ვიდეო ვერსია გაჩვენა იმის თუ როგორი რებრენდინგი განახორციელა და ჩვენს მაყურებელს ის აუცილებლად უნდა გაუზიაროთ სანამ კონკრეტულ სიახლეებზე გადავალთ. Wouldn't it be great if you could make your world work a bit better? If you could make every transaction a bit easier? Make the security of your vital information a bit stronger? Make your customers a bit happier? Banks a bit safer? That's the Bitcoin blockchain. It's a product of technology and creativity, of engineering and imagination. It lets us do things we couldn't do before. It makes all the bits work a bit better. That's why every day, companies around the world use blockchain technology to help them do what they do. Move money, secure data, simplify complexity. The Bitcoin blockchain, doing our bit to make life more than a bit better. When you think about it, it's a bit of a game changer. The Bitcoin blockchain, powered by Bitfury. რებრენდინგი 7 წლის შემდეგ ცოტა კიდევ განახლებული, ისედაც სიახლეების ეპიცენტრში ყოფილი ბითვური ჯგუფისგან. და იმის ფონზე, როცა სავალუტო ფონდმა გამოსცრა, რომ კრიპტოვალუტები არ წარმოადგენს საფრთხეს მსოფლიო საფინანსო სისტემისთვის, თუ არა ჩვენს თანაწამყვანთან ფინანსისტ რემი ურუმაშვილთან ერთად შევკრავთ კვირას. მინდა გითხრათ, რომ სავალუტო ფონდი არ იყო ერთადერთი, რომელიც გამოირჩეოდა ბოლო პრინციპში რატო კვირის 10 დღის განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვანი განაცხადებით კრიპტოვალუტებზე და მოდი მიმოვიხილოთ ეს ყველაფერი რემი დილამშვიდობის. მოგესალმებით, დიდი ხანი არ ყოფილა. კი, გაგვიჭირდა. ამასობაში პრინციპში ბიტკოინმა სანამ დავიწყოთ საუბარს დასტაბილურება და სტაბილურად ზრდა დაიწყო და პრინციპში შოთა რა ყოფილიყო აღნიშნავდა რომ მოკლედ ასე რომ ვთქვათ შემდეგი სიმყარის წერტილი იპოვიდა ბიტკოინიო და ასიამართლაც ბოლო ორი კვირის განმავლობაში მოკლედ ფასი აღარ არის საკმაოდ ვოლატილური და არის ასე რომ ვთქვათ სტაბილური დაახლოებით ბოლო ერთი თვეა ყველაზე მაღალ ნიშნულს მიაღწია ფასმა ეს არის ანუ 10000-იანი ნიშნული კი 9799 იყო და დარწმუნებული ვარ რომ ალბათ კვირის ბოლომდე ეს ფასი $10,000 გაუტოლდება და შემდეგი ნიშნულის ზემნას დაიწყებს უკვე სიმაღლეებისკენ. რაც შეეხება უშუალოდ იმ განცხადებებს და იმ ასე რომ ვთქვათ მოცემულობას რაც გვაქვს დღეს ბაზარზე არის შემდეგი რომ სავალუტო ფონდმა გააკეთა საკმაოდ მნიშვნელოვანი განცხადება. ამ განცხადებას საკმაოდ დიდი ხანი ელოდა კრიპტოსამყარო და ციფრული სამყარო, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, როცა ყველაზე მსხვილი ფინანსური ინსტიტუტი სოფლიოში, რომლის განცხადებებზეც არის ბევრი რამე დამოკიდებული, სოფლიო ეკონომიკაში აკეთებს საკმაოდ კარგ განცხადებას და ეს განცხადება მოიცავდა იმას, რომ კრიპტოვალუტები არ არის საფრთხე. ალბათ პირველი ნაგულისხმები იყო ის, რომ თავისი მოცულობიდან გამომდინარე მათი კაპიტალიზაცია არ არის არსებითად მნიშვნელოვანი და ეს არ აღემატება სამწუხაროდ 400 მილიარდზე მეტს დღეს ჯამურად და პლუს ამას კიდე ეს განცხადება მე ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი იყო საომავლო ტენდენციებისთვის, რომ სოფლიო სავალუტო ფონდი არ აღიქვავს კრიპტოვალუტებს როგორც ცალკე აღებულ ასე რომ ვთქვათ ფინანსურ ინსტრუმენტს და იგი უყურებს მას როგორც მომავლის ტექნოლოგიას. ალბათ ამას მაინც ქონდა ფონი, დახე? მთელი გასული კვირის და 10 დღის განმავლობაში იყო რა განცხადებების კრებული. იყო სოროსი და როკფელერი. ეს აუცილებლად განვიხილოთ. ძალიან მნიშვნელოვანი განაცხადია. სოროსის განცხადებას მოყვა ფასის ყისიერი რეაგირებაც სამყაროს. თან სოროსი ისე როგორც მას ახასიათებს ჩვეულებრივ ხაზგასმოა ძალიან ხისტად კონკრეტული იყო. მე შევდივარ და მაინტერესებს და მეც რა. მე სამაგერი წინ უძღოდა ის რომ მისი კრიტიკა ზოგადად კრიპტოვალუტების მიმართ და შეცვლილმა პოზიციამ თავის მხრივ იქონია. მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანი პირები არ არიან ერთადერთი. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რაც გააკეთა იგივე EY-მ, ესტენიანგმა გააკეთა საკმაოდ მნიშვნელოვანი განცხადება და თქვა, რომ ამ შემთხვევაში კრიპტოვალუტებზე არ ქონდა საუბარი ქონდა ბლოკჩეინზე, რაც ჰქონდა პლატფორმა კრიპტოვალუტების,
რომ იგი შეცვლის ფინანსური აღრიცხვის წესს. თლიანად, ანუ ნახსენები იყო ისაც, რომ ფინანსური დირექტორები კომპანიაში საჭირო აღარ იქნებიან იმდენად ფორმატიზებული და ფორმალიზებული იქნება ბლოკჩეინზე სააღრიცხვო სისტემის განთავსება. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება Big Four-დან ყველაზე დიდი აუტორული კომპანიის Ernst&Young-ის და გავაგრძელებდი ამ განცხადებას იმით, რომ ING-მ დაანონსა იგივე, რომ ისინი აპირებენ, რა თქმა უნდა, სრულად აპირებენ შესვლას. როკფელერების და ასე ვთქვათ, სოროსის კვალდაკვალ განცხადება გააკეთა Goldman Sachs-მა, რომ მან უკვე დაიწყო ვაჭრობა ბიტკოინების ფიუჩერსებით, რაც დამერწმუნებით ამ სამყაროში არის საკმაოდ მნიშვნელოვანი და ანუ ეს ამ განცხადების გამოძახილიც იყო ის, რომ ფასმა დაიწყო ზემოცვლა, ის რომ თვითონ Goldman Sachs-ი საკმაოდ დიდი ხანია განსხვავებით JP Morgan-ისგან აპელირებდა იმაზე, რომ მნიშვნელოვანი იყო კრიპტოვალუტებით ვაჭრობა და მნიშვნელოვანი იყო ამ ფინანსურ ინსტრუმენტებში გაზრდილი თავიანთი კლიენტების მოთხოვნის დაკმაყოფილება. ეს იყო პირველი რეალური ნაბიჯი, რაც ფაქტობრივად გადადგმა Goldman Sachs-მა უმსხვილესმა საინვესტიციო ბანკმა მსოფლიოში ხავს უსვავ. ხუთეული ამერიკული ბანკებიდან ყველაზე დიდმა და ყველაზე დიდმა საინვესტიციო ბანკმა მსოფლიოში ბოლოს როცა იყავით წინა ეთერებში ყოველთვის აღნიშნავდი და მნიშვნელოვანია რომ ოფიციოზის პოზიციებიც ანუ კერძო სექტორთან ერთად იყოს აღნიშნული. ჩვენ სავალუტო ფონდი ვახსენეთ, მაგრამ იმავდროულად კვლავ ძალიან კონკრეტული იყო ფიუჩერსების კომისიის ხელმძღვანელი ჯანკარლო. და ის ფაქტია, რომ ასე ვთქვათ, ჯიბეში ხელს არ იყოფს სიტყვისთვის, როცა კრიპტოვალუტებზე საუბრობს. ჯანკარლომ გააკეთა საკმაოდ კარგი განცხადება და მან თქვა, რომ ჩვენ საბოლოოდ გადავწყვიტეთ, რომ ეს არის ასე ვთქვათ, ასეტების კლასიდან აქტივი, ანუ ეს არის აქტივი და ანუ ის რაც უშუალოდ შეეხება კრიპტოვალუტებს, ჯანკარლო იძახის, რომ ეს უნდა დაარეგულირონ მათ. ანუ ეს საკმაოდ იმედის მომცემი და პოზიტიური განცხადება იმის ფონზე, როდესაც რეალურად დღეს ამერიკული ეკონომიკა გაურბის ბიტკოინისათვის რაიმე ფორმალური სტატუსის მინიჭებას, ისინი აკრძალავენ მას, მხოლოდ საუბრობდა სეკით, რომ უნდა შემოეღოთ ფაციან ხაღალდების კომისია რეგულაციები, ეს იქნებოდა KYC-ის და ეს იქნებოდა ანტი-მანი ლონდერინგის კუთხით, თუმცა კონკრეტულად სეკიდან ამ განცხადებებს არ აკეთებდა არც ერთი მისი ხელმძღვანელი პირი განსხვავებით ჯანკარლოსგან, რომელიც პირდაპირია უშუალოა და რომელიც საკმაოდ ბევრ საუბრობს, მან ორი განცხადება გააკეთა გასული 2 კვირის განმავლობაში, რომ ეს არის ასეტების კლასი და ანუ ეს არის აქტივები და ვინაიდან მათ კომისიის ქვეშ არის ყველა აქტივის ასე ვთქვათ მიმართებაში რეგულაციების შემოღება, მას აქვს იდეა, რომ ასე ვთქვათ, დაარეგულირონ ეს მიმართულება. ჩვენ ბებერლომს რა ვუყოთ, ვერაფრით რო ვერ მოვაბრუნეთ ვერც ასეტებისკენ და ეხლა ახალი განცხადება რო გააკეთა, რომ არ არის ეს ინვესტიციაო და მაინც რო რაღაცა მუხრუჭებს სხვათა შორის ბაფეტი. მოვესწრებით, რომ ბაფეტმა კრიპტოვალუტებზე რაღაცა იგივე თქვა, კაცმა არის ის. ვინ იყო? დაიმონი იყო, ხო, რომელიც უმძიმეს დაიმონი იყო, კი, JP Morgan იყო, რომელიც აკრიტიკებდა და შემდეგ კი მაქსიმალურად შემოტრიალდა კრიპტოვალუტების მხარეს. ვორენ ბაფეტის განცხადება მე ასე მგონია, რომ ეს არის ესე იგი ბოლო იმ ასე ვთქვათ ბებერი მოჰიკანის განცხადება, ანუ ვორსტრიტელი მგელის განცხადება, რომელიც არ აღიარებს ტექნოლოგიებიდან გამომდინარე აი ამ კრიპტოვალუტებში ფულის ჩადებას და მისი სტილი ზოგადად Wall Street Journal-ის ყოველდღიური კითხვა და 80 გვერდი საგაზეთო, თქვათ, ინფორმაციის მიღება ყოველდღურად, რომელიც ცნობილი ფაქტი არის, რომ ჯერ ისევ გაზეთიდან იღებს ის ინფორმაციებს, ეთყობა არ არის მაინც და მაინც ამ ელექტრო მიმართულებით განვითარებაზე. მაგრამ ერთი ამბავი არ უნდა გამოგჩეს, იგი რემიმ საკუთარი ქორწილი კი დაარეგისტრირა, მაგრამ ჩრდილო და სამხრეთ კორეა შეეცილნენ ამ მიმართულებაში და ეს ისტორიული მოვლენა, რომლის მომსწრეებიც რეალობაში გავხდით, აღმოჩნდა, რომ ბლოკჩეინზე დარეგისტრირებული შეთანხმება იყო, სადაც ორი ქვეყნის და რამდენიმე ასეული წლის დაპირისპირების შემდეგ, ანუ შეთანხმება ფაქტობრივად ბლოკჩეინ. ეს იყო გზავნილი გარკვეულწილად მთელი მსოფლიოსათვის, რამდენად თქვათ საინტერესოა და რამდენად თქვათ მნიშვნელოვანი არის ბლოკჩეინ პლატფორმის გამოყენება დღეს. როგორც მოიხსნება მაყურებელს, სამხრეთ კორეა არის
ტექნოლოგიების სამშობლო იაპონიასთან ერთად და ძალიან ნიშანდობლივი და მნიშვნელოვანი იყო, რაც ანამ აღნიშნა, ბოლო 70 წლიანი ომის დასასრული ორმა კორეამ, ასე ვთქვათ, მყარად დაბეჭდა ბლოკჩეინზე და თქვა, რომ ეს ისეთი დონის და კატეგორიის დოკუმენტია, რომელიც არ შეიძლება რომ ქაღალდზე იყოსო და მოკლედ შეინახეს 100,000-ობით კომპიუტერში პლატფორმირებულ ბლოკჩეინზე და 100 აღნიშნა ჩრდილოეთ და სამხრეთ კორეას შორის მშვიდობის ხელშეკრულების გაფორმება. მინდა გავაგრძელო ბაფეტის მოკლედ ნარატივი. ერთია რომ ბაფეტი ვერ ეგუება იმას, რომ კრიპტოვალუტებიდან შეიძლება ანუ კრიპტოვალუტები განიხილებოდეს როგორც ინვესტიცია, ანუ თვითონ თვისობრივად ბაფეტი უდგება რომ ეს არის გემბლინგი, ანუ ეს არის ასე რომ ვთქვათ აზარტის ნაწილი, მაგრამ ბაფეტს ალბათ არავინ არ ახსენებს იმას თავისი მრჩევლები, რომ ის ძირითადი კრიპტოვალუტები, რაზეც მინდის ასე რომ ვთქვათ გემბლინგი, წარმოადგენს უშუალოდ თავის თავში ტექნოლოგიას და ტექნოლოგიის ანუ ტექნოლოგიაში ინვესტიცია უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე უშუალოდ ანუ coinში ინვესტიცია და ალბათ არა აქვს დრო რომ ასე ვთქვათ უფრო მეტი წაიკითხოს და გაიგოს რომ ამ კრიპტოვალუტების უკან მათ შორის დგას ბლოკჩეინი ის ყველაზე უახლესი სისტემა რომელიც გარდაულად ხვალინდელი დღე არის ციფრული ეკონომიკის და ჩვენი მომავლის. მე ასე მგონია რომ ალბათ წლის ბოლომდე ვორენ ბაფეტი აუცილებლად გააკეთებს რაიმე დამაიმედებელ ბრჭყალებში განცხადებას იმის შესახებ რომ ის JP Morgan-ის მმართველივით შეცდა და თულმე ძალიან მნიშვნელოვანი ყოფილა ციფრული ვალუტები და მათ შორის ბლოკჩეინი. ერთი კარგი ამბავი გახდა კიდე ცნობილი ევროპაში, მათ შორის საფრანგეთში გადასახადებს უმცირებენ იმ რიტეილერებს, ანუ იმ გამყიდველებს, ვინც უშუალოდ კრიპტოვალუტებით ვაჭრობს თავის საქონელს და ნიშანდობლივია, რომ აი ეს ტენდენცია კი ეს წახალისება ფრანგულმა მთავრობამ გადადგა იმ მიზნით, რომ ალბათ უფრო მეტად გამჭვირვალე იყოს ის სისტემა, რომელიც მათ აქვს და რა თქმა უნდა ბლოკჩეინი და რა თქმა უნდა კრიპტოვალუტები არის ერთ-ერთი ამის საუკეთესო ასე ვთქვათ ფორმა. შენთვის როგორც პროფესიონალი ფინანსისტისთვის და მოდი ამითი შევაჯეროთ ეს ნაწილი. არის თუ არა, რაც ხდება ბოლო 10 დღის განმავლობაში, შეიძლება მეტიც, დაახლოებით 2 კვირის განმავლობაში ეს განცხადებები. კლასიკური მოდელი, თუ როგორ იმართება მოლოდინები თანამედროვე მსოფლიოში. ამაზე მე ზუსტად ანალოგიური ღიმილი სულ მახსენდება ისა Facebook-ის რო დააბრალეს ხან ლარის კურსის თემა და რაღაცა. ანალიტიკას რომელსაც ჩვენ ყოველ პარასკევს ვდებთ აქ, არის თუ არა აი მართლა მოდელი, თუ როგორ ქმნის თანამედროვე მსოფლიო მოლოდინებს ერთის მხრივ და შემდგომ როგორც იმართება ის. გიორგი, აბსოლუტურად ვიზიარებ თქვენს მიდგომას მოლოდინებთან დაკავშირებით. ჩვენ საუბარი გვაქვს კრიპტოვალუტაზე, რომელიც არის ყველაზე თავისუფალი ფინანსური აქტივი მსოფლიოში. თავისუფლება მდგომარეობს ორ რამეში, ერთი რომ ამ ბაზრის 99% არ რეგულირდება პირველი და თავიდან ბოლომდე დამოკიდებულია მოთხოვნა მიწოდებაზე ეს პირველი და მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი რაც ბაზრის სტრუქტურას განსაზღვრავს ეს არის ნდობა. ანუ ეს არის ნდობა და ნდობა უშუალოდ აისახება ფასში, რა თქმა უნდა და ის რაც თქვენ ბრძალეთ მოლოდინები უშუალოდ დამოკიდებულია ნდობაზე და მიწოდება მოთხოვნაზე, რომელიც უშუალოდ ფორმირებას უკეთებს კრიპტოვალუტების მოცემულ, ასე ვთქვათ, მდგომარეობას. ყოველი ის განცხადება, რომელიც ისმის უმსხვილესი ეკონომიკებიდან და უმსხვილესი ფინანსური ინსტიტუტებიდან პირდაპირ რელევანტურია კონკრეტული კრიპტოვალუტების ფასთან მიმართებაში და მოლოდინები ქმნიან უშუალოდ იმ მოცემულობას, რა მოცემულობაში ჩვენ დღეს ვართ. ეს მოცემულობა მე მგონი არის ყველაზე ჯანსაღი, რაც ჩვენ გვაქვს დღეს მსოფლიო ეკონომიკაში, განსხვავებით საფონდო ბაზრებისგან, განსხვავებით ყველა იმ სხვა ფინანსური ინსტიტუტებიდან, რაც დღეს მსოფლიო ეკონომიკა იცნობს, ყველაზე ღია პლატფორმა და ყველაზე თავისუფალი პლატფორმა და ყველაზე დაურეგულირებელი, ანუ ასე ვთქვათ, ისევ თავისუფლების კუთხით და ხარისხით პლატფორმა არის ის ბირჟები, სადაც ივაჭრება
365 დღის განმავლობაში ერთი წამით არ ჩერდება, განსხვავებით იმისა, რომ თქვა დაიხურა ნიუ-იორკის საფონდო ბირჟა, თქვა გაიხსნა ლონდონის საფონდო ბირჟა. ან შაბათ-კვირას ყველა გაჩერებული. ან შაბათ-კვირას ყველა გაჩერებული, ან აქვს თქვა ინგლისში bank holiday და თქვა ორ შაბათობით არ მუშაობენ ხოლმე და ასე შემდეგ. ანუ ეს ის ბაზრებია, რომლებიც ციფრული ეკონომიკის პულსისცემას გვაჩვენებენ ყოველწუთიურად, ყოველწამიერად და უშუალოდ დამოკიდებულია ნდობაზე და უშუალოდ დამოკიდებულია მოთხოვნაზე და მიწოდებაზე და რა თქმა უნდა ამ ყველაფრის ასე რომ ვთქვათ საფუძველი არის ის ტექნოლოგიები, რომლებზეც ეს ციფრული ვალუტები ივაჭრება და დგას. ერთადერთს, რასაც ჩვენი საუბრის ბოლოს დავაანონსებ, პრემის პარასკევამდე მოუწევს მოსვლა. მე დეტალებში ვერ შევალ, რას ვაპირებთ სამშაბათს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციები გვექნება გასაჟღერებლად, რომელიც მნიშვნელოვანია სხვათა შორის ქართული ბაზრისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია ფინანსური განათლებისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია მთელი იმ კასკადისთვის ღონისძიებების, რასაც ბითვიორი საქართველოში აკეთებს. ამაზე სამშაბათს ჩათვალეთ და მიიღეთ ჩემგან ავანსად და ანონსად. და ეხლა აი ამ არაჩვეულებრივი თანაწამყვანების თანავარსკვლავედში გემშვიდობებით ქალების ნარატივი დააყენებს ეხლა ძალიან დიდი ენერგიით შემოვარდება გვანცალაღიძე, მით უმეტეს მას სტუმრად ევა ბოჭორიშვილი და ეკა მიშველაძე ყავს, ასე რომ მთელი ამბავი იქნება აქ სერიოზულია. თან ეხლა გუგული მაღრაძე ყავდა და ეხლა მიყვება აქტუალურ თემებს და არის ერთი ამბავი. მოკითხვა ყველას წარმატებულ და მშვიდობიან შაბათ-კვირას გისურვებ. ჩვენ დილის 8-ს რომ 5 წუთი დააკვდება ორშაბათს თქვენთან ერთად ვართ. დღეს ელენე კვანჭილაშვილის არაჩვეულებრივი ანალიტიკა გელით. სხვა შორის ექსკლუზივია. აი ამ წუთებში ზუსტად მურთას კიკორია აძლევს ექსკლუზიურ ინტერვიუს ელენე კვანჭილაშვილს, რომელსაც დღეს 3 საათზე ნახავთ და შაბათ-კვირას დაელოდეთ ნინო კვინტრაძის ბიზნეს ეთერებს არაჩვეულებრივ კოლაჟს და ის ჩაგაყენებს საქმის კურსში ყველა დეტალისა ქართულ ბიზნესსა და ეკონომიკას. დროებით. ეს ანალიტიკა პარასკევს შუადღეს და გვიან საღამოს ტევე პირველზე. ეროვნული ბანკის წლიური ანგარიში როგორ აფასებს საფინანსო სექტორის რეგულატორი ქვეყანაში ფინანსურ სტაბილურობას და აქვს თუ არა ცენტრალურ ბანკს კონკრეტული გათვლები, როგორ შეიძლება ბაზარზე ახალი თამაშის წესები აისახოს ქვეყნის ეკონომიკაზე. დეტალები თელარა გელანტიას ჩართვაში. თავარი კითხვა, რომელიც ბოლო პერიოდში ეროვნული ბანკის მისამართით კერძო სექტორის მხრიდან გაისმა, რის მიღწევა სურს რეგულატორს ახალი რეგულაციები. განმარტებებს ექსკლუზიურად ანალიტიკის მაყურებლისთვის ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი მურთას კიკორია გააკეთებს. მსოფლიო ბანკი 2018 წლის გლობალურ ფინანსურ ინდექსს აქვეყნებს, ვინ და რამდენ ზოგავს საქართველოში და აქვთ თუ არა ზოგადად განვითარებად ქვეყნებს მიდრეკილება ფული არა ფორმალური ინსტიტუტებისგან, არამედ სხვა წყაროებისგან ისესხონ. დეტალებს გაიგებთ ჩვენგან. ბანკები და მათთან დაკავშირებული სადაზღვევო კომპანიები სექტორს პრობლემებს უქმნიან. ასეთი დასკვნა დადო სადაზღვევო ასოციაციის გამგეობამ სხდომის შემდეგ, რომელ არგუმენტებზე დაყრდნობით შეძლო კომპანია უნისონმა მეორე მცდელობის შემდეგ ასოციაციის უმრავლესობის დარწმუნება, რომ აუცილებელია სადაზღვევო სექტორს ჩამოშორდეს, მათივე სიტყვებით, ორი დომინანტი ბანკის მახინჯი ბიზნეს მოდელი. თამუნა დემეტრაშვილი მუშაობს თემაზე. პარასკევს 3-ზე და 22 საათსა და 45 წუთზე ყველაფერი, რასაც გავლენა აქვს ბიზნეს გარემოზე. ანალიტიკაში ელენე კვანჭილაშვილთან ერთად.